ისმის ჩემი ხმა 3 2 1 ვიწყებთ. გამარჯობა, მე ვარ ლიზა და ეს არის ლიზას Adventure. დღეს ჩვენთან ერთად არის ნათია გიგატაძე, პოლიტოლოგი, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი და აქტივისტი. შემდეგში უკვე შემოგვიერთდება ოლივერ ისააკსონი, ისტორიისა და სოციალური მეცნიერებების მასწავლებელი შვედეთიდან და ჩვენ დღეს აქ ვართ, რომ ერთად ვისწავლოთ, გავიზარდოთ და შევცვალოთ ის, რაც შესაძლებელია. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ სამოქალაქო განათლებაზე და სამოქალაქო განათლების ისეთ სწავლებაზე, რომელიც არა მხოლოდ ინფორმაციას გვაძლევს იმის შესახებ, როგორ ვირჩევთ ან ვაპროტესტებთ, არამედ იმას თუ როგორ ვცხოვრობთ, ვურთიერთობთ და მონაწილეობთ საზოგადოებაში. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ იმაზეც, თუ რატომ არის სამოქალაქო განათლება საჭირო ისე ვიდრე არასდროს, იმიტომ რომ დღეს რა დღევანდელობაშიც გვიწევს ცხოვრება, მგონია რომ ძალიან საჭიროა ამ ყველა ამ თემებზე საუბარი. და ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ შეუძლიათ სკოლებს, უნივერსიტეტებს, რომ თუნდაც მოსწავლეებში პატარა ასაკიდანვე და შემდეგ უკვე უნივერსიტეტებშიც განავითარონ ეს ცოდნა იქნება თუ ინფორმაციის მიწოდება და ვფიქრობ, რომ დღევანდელი საუბარი საინტერესო იქნება მასწავლებლებისთვის, სტუდენტებისთვის, მოსწავლეებისთვის და ცნობის მოყვარე ადამიანებისთვისაც, ვინც დაინტერესებული არის დღევანდელობაში რაიმეს შეცვლით. მადლობა ნათია, დღეს რომ ჩემთან ხარ სტუმრად და ძალიან მიხარია, რომ შესაძლებლობა მაქვს შენთან ერთად ვისაუბრო ამ ამბებზე და სანამ უშუალოდ გადავალთ იმაზე საუბარზე, თუ რატო არის მაინც და მაინც საქართველოში ამ ყველაფერი ქართველი მოსწავლეებისთვის ამ ყველაფერზე საუბარი, სწავლა და ასე შემდეგ, პატარა შესავალს გავაკეთებ, თუ ზოგადად საიდან დაიწყო ეს ყველაფერი, საიდან მოვიდა საერთოდ იდეა, რომ დღეს სამოქალაქო განათლება გვესწავლა, იმიტომ რომ მე მახსოვს, შენც გემახსოვრება ის თაობა ვართ, როდესაც აქტიური რეფორმების დროს კი ბატონო, ჩვენზე გადაიარა ყველაფერმა და რაღაც ექსპერიმენტული ბაჭიები ვიყავით. ძალიან საინტერესო პერიოდი იყო ნამდვილად და ამ ყველაფერზე წინა სტუმართან ერთად, სიმონ ჯანაშიასთან ერთადაც ვისაუბრე, რომ მეთქი ყველა რეფორმამ, კი ვიცი გეთახავით, ყველა რეფორმამ ჩემს თავზე გადაიარა მეთქი და ამისთვის ბოდიშიც მომიხადა და რა თქმა უნდა ხუმრობით. მაგრამ მაინც კარგი გამოცდილება იყო, ეგრეთ ჩვენთვის ესე მგონია, იმიტომ რომ შეგვიძლია გამოსხვავოთ ბევრი სხვადასხვა რამ ერთმანეთისგან. კი ბატონო, კი. რამ გაამართლა, რამ არ გაამართლა და ასე შემდეგ. კი ბატონო, საინტერესო და მაგ პატარა შესავალს გავაკეთებ, რომ ჩვენ მსმენელებს, მაყურებლებსაც შეეძლოთ ამ კონტექსტის აღქმა და საბჭოთა კავშირისგან დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ საქართველო წააწყდა იმ სირთულეებს, რასაც ზოგადად ეს ახალგაზრდა დემოკრატიები აწყდებიან ხოლმე, ხო? და ეს იყო მედიის თავისუფლება, იყო ასევე სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობის პრობლემა და ასევე დასაცავი იყო ადამიანის უფლებები, კანონის უზენაესობა და ასე შემდეგ. ეს 1991 წლიდან ვსაუბრობ, მაგრამ რაღაცა ისეთი შეგრძნება და მე უფრო დღევანდელობაზე ვლაპარაკობდი, მაგრამ ხო. მეორდება ხარ თემატიკა. კი ბატონო, სამწუხაროდ და
ამ დროს, როდესაც ეს ვარდების რევოლუცია მოხდა, განათლება მაშინ იყო დემოკრატიული განვითარების საწყისად წარმოჩენილი და ეს 2005 წელს, რომ განათლების შესახებ კანონი მივიღებთ, იქ ძირითადი აქცენტი კეთდებოდა იმაზე, რომ ეს ბოლონიის პროცესს რო შევუერთდით, მერე უკვე მოგვიანებით 13 წელს, მან ყველაფერი კეთდებოდა იმისთვის, რომ რაც შეიძლება ხარისხიანი გაგვეხადა ეს განათლება და მოგვეყვანა ყველაფერი ევროპულ სისტემასთან შესაბამისობაში, იმიტომ რომ ხო მაშინ ეს გეზი მქონდა აღებული. და ხო, შემდეგ უკვე მნიშვნელოვანი ეტაპი დადგა მაშინ, როდესაც 2013 წელს საქართველომ ხელი მოაწერა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას. და მაშინ კიდევ უფრო აქტიურად დაიწყეს იმაზე საუბარი, თუ როგორი მნიშვნელოვანი იყო გვესაუბრა მოქალაქეთა უფლებებზე, მოქალაქეთა შესაძლებლობებზე და ასე შემდეგ. და აი 2020 წელს უკვე როცა განვითარების სტრატეგია დაიწყო ამ ყველაფერთან შესაბამისობაში, ეს ყველაფერი მოიაზრებდა და დასახული იყო ყველაფრის გაკეთება იმისთვის, რომ საქართველოს ეს მდგრადი განვითარების საძირკველი შეექმნა და რა თქმა უნდა ეკონომიკურ განვითარებაზეც ეძღვნა ამ მხრივ. და ერთი განგრძობით სწავლებაზე, რომ სწავლის პროცესი არ უნდა შეჩერდეს და სულ უნდა გავაგრძელოთ განვითარება და ასე შემდეგ. ასევე ისინი ფოკუსირდებოდნენ ინკლუზიურ და ხელმისაწვდომ განათლებაზე, ხარისხის უზრუნველყოფაზე, საგანმანათლებლო დაწესებულებების გაძლიერებაზე და ერთ-ერთი მთავარი ფოკუსი, რაც მაშინ დაისვა, იყო საზოგადოების ჩართულობა აი ამ ყველაფერში რა, როგორ იყო როგორ უნდა ყოფილიყო საზოგადოება ჩართული, კი, რა როლი უნდა ქონოდა ამ ყველაფერში საზოგადოებას და მაშინ დაისვა ესეთი კითხვა, რომ აი, როგორ გავაკეთოთ ეგ ყველაფერი. ნუ, საბოლოო მიზნად ის დაისახეს, რომ ყველა მოქალაქეს უნდა ქონოდა იმისი შესაძლებლობა, რომ გამხდარიყო თავისუფალი მოქალაქე და უნდა ყოფილიყო ის აღჭურვილი ყველა იმ უნარით, რაც მას ცხოვრებისთვის გამოადგებოდა, შრომის, ასე რომ ვთქვათ, სამსახურის ამბებშიც დაეხმარებოდა და აი, როგორც აღვნიშნე, ესეთი დიდი ნათელი დიადი მიზანი იყო ეს, რომ საზოგადოებრივ პროცესებში აქტიურად ჩართულიყო. და ყველაფერი კიდე იმიტომ იყო, რომ ეროვნული და საყოველთაო ღირებულებების დაცვა ეფექტიანად მოეხდინა. ხო. ძირითადად, აი, წეღან ვახსენეთ, რომ ეს პირველი წლები არ იყო, რა თქმა უნდა, პირველად სამოქალაქო განათლება შემოვიდა, დაამატეს, ასე რომ ვთქვათ, საგნად 2005 წელს და მანდედან კი ბატონო, საკმაოდ მალევე, იმიტომ რომ როგორც აღვნიშნეთ, მაგისტრის საჭიროება იდგა. აბსოლუტურად არ იყო მსგავსი არაფერი. საბჭოთა კავშირში სხვათ შორის იყო აღნიშნული, მაგრამ მოგეხსენება, რომ იქ ხო ის ინდეპენდენცია იქნებოდა. კი ბატონო და ხო, აი ეს ყველაფერი რომ მოვარგოთ აი წლებს რაც ჩამოვთვალე, ესეთი რაღაცა არსებობს, რომ მაგალითად ზოგადი განათლების სისტემაში მიზნებზე რო ვისაუბროთ, წეგანიც ვახსენე, ეს იყო ეროვნული ინტერესების დამცველი უნდა იყოს ეს მოქალაქე, მოდი ასე ვთქვათ, კარგი მოქალაქე დავარქვათ.
და ხო, უნდა იცავდეს ტრადიციებს, ღირებულებებს და ასე შემდეგ. და ამ ზოგადი განათლების რეფორმაში ასევე საუბრობდნენ იმაზე, რომ კანონმორჩილი და ტოლერანტი მოქალაქეები როგორ შეექმნათ და ასევე ფოკუსირდებოდნენ ადამიანის უფლებებზე, ურთიერთპატივისცემაზე და ნუ აი ამ ყველაფერზე რა. მათ შორის მახსოვს პირველად რომ მოვისმენე ცხოვრებაში სიტყვა ტოლერანტობა. სკოლაში იყო. სკოლაში იყო, მეხუთე კლასში ვიყავი. და მანამდე რამე გიგონა თუ რაღაცა ძალიან უცხო არ ვიცი, რაღაც ფილმის ან რაღაცის სახელი მეგონა მე მგონი. მაგრამ ნუ სკოლაში მოხდა ან მეშველობას ვუხავ ხას, რომ მართლაც რაღაც პერიოდი იმუშავა მართლა ყველა, რაც მე მახსოვს ხო. ხო. თავიდან კარგად დაიწყო. კი ბატონო. და აი 2018-2024 წლებზე თუ ვისაუბრებთ, ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი უფრო კონცენტრირდებოდა სამოქალაქო ღირებულებებზე. ისეთი როგორებიც არის მაგალითად კულტურული და სხვადასხვა მრავალფეროვნებების პატივისცემა, ჯანსაღი ცხოვრების წესი, როგორ ვიყოთ, ანუ კონცენტრირდებოდნენ მარტო იმაზე კი არა, როგორ უნდა ყოფილიყო, რა ცოდნები უნდა ჰქონოდა, ასევე უკვე სიჯანსაღეზეც დაიწყეს საუბარი და ასევე აქ ერთი დეტალი დაამატეს კიდე, რომელიც იყო კონფლიქტური სიტუაციების მოგვარება. ანუ ამაზეც რაღაცა ყურადღება מחვილდებოდა. ხო, დღეს რა მდგომარეობაც გვაქვს და პოდკასტ ჩაწერამდე შენც ახსენე, რომ შენი და დღესაც სკოლაში სწავლობს და მე კლასშია. კი ბატონო, მე-7 კლასშია და ალბათ რომელი წიგნით სწავლობს? ავტორი არ ვიცი, მაგრამ გადავხედი ამ წიგნს, ამ განათლების წიგნს და ხო, დავაკვირდი იმ გაკვეთილებისთან. შენც რაც ახსენე ხარ, ჯანსაღი ცხოვრების წესი, ტოლერანტობა, ასე შემდეგ. მსგავსი თემები ნახსენები იყო, მაგრამ რო წავიკითხე, მივხვდი რომ საკმაოდ ზედაპირულად არანაირი ანუ ღრმა ანალიზი, ჩაშლა ამ ყველაფრის და რაც იდეაში ჩემი აზრით წიგნი უნდა იწყებოდეს ბავშვთა უფლებებით და მოვალეობებით, ესე რა ვთქვათ ხო, იყო ბოლოში, წიგნის ბოლო ორ გვერდზე. გაეროს კონვენცია ბავშვთა უფლებების შესახებ, ისი ნაწილი საქართველოს არის. ანუ იდეაში რაც ბოლო ორ გვერდზე იყო წიგნის ხო, ბავშვთა უფლებების კონვენცია, გაეროს ბავშვთა უფლებების კონვენცია, ჩემი აზრით მაგით უნდა იწყებოდეს საერთოდ წიგნი. ანუ იდეაში ანალიზის მხრიდან, ანუ თუნდაც უფლებებზე, მოვალეობებზე, კანონზე ხო, რაც უკვე ეხება ბავშვსაც. ასე დაიწყო წიგნში განხილული ამის შესახებ რა. რაც შეეხება მთავრობის სისტემებს, თქვათ, კანონი როგორ მიიღება, რამდენი თქვათ სტრუქტურისგან შედგება ხო, სხვადასხვა სახელმწიფოები. მსგავსი არაფერი. ანუ ესეთი თემები რაც შენებობდი ახლა, ტოლერანტობა, კონფლიქტის მოგვარება, რომ არ უნდა დარჩაგრო განსხვავებული ადამიანი რა, რაღაც უმცირესობები ქვეყანაში ასევე ხო. ძალიან ცოტა ადგილი იყო დათმობილი მაგალითად სხვადასხვა განსაკუთრებით უმცირესობების ჯგუფებზე, რაც გამიკვირდა ძალიან. ხო, საქართველოში ძალიან ბევრი ტიპის კი ბატონო. ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ჩვენი საზოგადოების ხო, ბევრი სხვადასხვა უმცირესობათა ჯგუფი, მაგრამ არ იყო დიდად ამაზე დათმობილი და მე ვიხსენებდი ჩემს სახელმძღვანელოსაც, ანუ მე როცა ვსწავლობდი სამოქალაქოს. სიმართლე რომ გითხრა, ბევრი ვერაფერი ვერ გავიხსენე, იმიტომ რომ მახსოვს ზედაპირული რაღაცა კონცეფციები, რაც ახლა ვთქვი რა, როდის გავიგე სიტყვა ტოლერანტობა პირველად, რაც უკვე კარგია, იმიტომ რომ ნიშნავს, რომ დიალოგი უკვე დაიწყო ხო რაღაცაზე და მე ვთქვათ, როცა დღეს ძალიან ბევრი შესაძლებლობა გვაქვს, ჩვენით მოვიპოვოთ ინფორმაცია და ჩვენც მივიღოთ ხო არაფორმალური განათლება. ახლა ვთქვათ რა რაღაცას მოიძიებ, მაგრამ ეგეც ბევრს ამბობს, რომ მე რო ვეცადე რომ გამახსენებინა ჩემი სამოქალაქო განათლების რაღაცა დეტალები გავიხსენე ვერაფერი. და ნუ მაგიტომ მე დამაინტერესა დღეს რა სასწავლიან ბავშვებს. და სამწუხაროდ თქვათ კარგი მასალები ვერ ვნახე, იმიტომ რომ იქაც გონია საკმაოდ ზედაპირის ესე ვთქვათ შეხება ხდება მარტო და არა სიღრმეებში ჩასვლა. კი ბატონო, აი კითხულობდი ეპიზოდისთვის რომ ვემზადებოდი, კითხულობდი და ეგ ზოგადად სახელმძღვანელოების განახლება არის ძალიან დიდი პროცესი. და მგონი, არ ვიცი,
წლის წინ განახლეთ, ანუ ძალიან ხანგრძლივი დროის წინ. ხო, არა, ყოველწლიურად არ იცვლება, ზოგადად ესე არის მიღებული, რა სადღაც 5-4 წლის პერიოდში უნდა შეიცვალოს. სტანდარტულად ეგრეა. კი ბატონო, კი. ნუ ეს შეეხება რა თქმა უნდა, ხა ისტორიის წიგნის სახელმძღვანელოებს თუ შევეხებით, თუ შეცვლას საჭიროებს და ისეთი რაღაც გადატრიალებები და ასე შემდეგ მოხდა, მაგ შემთხვევაში ალბათ უფრო კორექტული იქნება, რომ მანამდეც განაახონ ხოლმე, მაგრამ სამწუხაროდ ხო. ზოგადად აი კულტი შექმნათ უნდათ პიროვნების შეუძლია შეგამატებინა. კი, შესაძლებელი არის ეგეთი რაღაცები. ზოგადად აი ამ სახელმძღვანელოებზე რომ საუბრობდით, სულ დაყოფილი არის, ნუ მაშინ თავიდან რომ დაიწყო ეს ყველაფერი, მე-9-10 კლასში სწავლებოდა ხოლმე სამოქალაქო განათლება მახსოვს და მაშინ მასწავლებლის როლზე ცოტა მერე ვისაუბრებთ, მაგრამ მაშინ მახსოვს, რომ არ ყავდა ის ადამიანები, ვინც სამოქალაქო განათლებას გვასწავლიდნენ. ხო, შესაბამისი მომზადებით, იმიტომ რომ მე მაგალითად ისტორიის მასწავლებელი მასწავლიდა ხოლმე. სამოქალაქო განათლებას. ჩვენ დასვკითხე და ისტორიის მასწავლებელი ასწავლის. კი. თუმცა ისიც უნდა აღვნიშნო, რომ მაშინდელთან შედარებით ვფიქრობ ახლა უკეთესი შესაძლებლობები არსებობს იმისთვის, რომ გადამზადდე და მოემზადო ამ ყველაფრისთვის, რა თქმა უნდა, თუ სურვილი გაქვს. თუმცა ასევე მან ვაწყდებით ხოლმე რა პრობლემას იცით, რომ შეიძლება რაღაცისთვის მოგამზადონ, შეიძლება რაღაცა ეწეროს ფურცელზე, მაგრამ რეალურად მოტივირებული თუ არ არის და შესაბამისად მომზადებული მასწავლებელი ძალიან ძნელი არის, რომ თუნდაც აი რელიგიაზე ან პოლიტიკაზე თავისუფლად ესაუბრო ადამიანს, რაც მე მიმაჩნია ის თემები არის, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს ამ სახელმძღვანელოებში შეტანილი. ხო, და ირახან სახელმძღვანელოებზე ვსაუბრობთ, აი ყველაზე მეტად რაც მომეწონა არის ის, რომ მე-10-დან მე-12 კლასის ჩათვლით ისწავლება სხვა სამოქალაქო საკითხები, ეს იქნება არჩევნები, მრავალფეროვნება, ზოგადად ყველაფერი, რა არის დემოკრატია, ასე შემდეგ და ისე შემდეგ. და აქ რაც მომეწონა არის ესეთი რაღაც, რომ 5 პროექტზე უნდა იმუშაო. ინდივიდუალური პროექტები. კი ბატონო. ნუ შეიძლება ეს ინდივიდუალური პროექტები არ იყოს, ჯგუფური პროექტი იყოს, რაც ჩემი აზრით უფრო შეუწყობს ხელს იმას, რომ კი ბატონო, რომ საზოგადოებაში უკეთესად დაიმკვიდროს, შეძლოს დამკვიდრება ადგილის. ძალიან მომეწონა, ცოტა მაღალ კლასებში ხო? კი, აი მე-10-მე-12 კლასებში არის აღნიშნული. და ძალიან საინტერესოა მართლა. თუმცა აქ კიდევ ერთი ესეთი შეკითხვა მიჩნდება, რომ თუნდაც აი სადღაც მე-11 კლასიდან ზოგიერთი სუმინდა რომ სტუდენტი ვთქვა ხოლმე, მაგრამ მე მახსენდება რომ მოსწავლე. ზოგიერთი ალბათ უკვე მაგდროს არის. კი. და ხო ეს მოსწავლეებს რამდენად აქვთ დრო, რომ აი ამ პროექტებზე იმუშაონ ხარისხიანად, იმიტომ რომ აბიტურიენტები. კი ბატონო, აბიტურიენტები არიან, იქ რაღაცა თავისი სხვა ინტერესებიც აქვს და ასე შემდეგ. და ხო, ზოგადად ძალიან ძნელი არის მაგ ყველაფერზე კონცენტრირება, კი. ანუ დაინტერესება რამდენად ხარისხიანი იქნება ამას გულისხმობ. კი. ზუსტად მაგას გულისხმობ. ხო. კიდევ რა შეიძლება რომ საინტერესო იყოს ჩვენი მსმენელისთვის და ალბათ ჩვენთვისაც ერთ-ერთი კითხვა იყო LinkedIn-ზე ჩვენმა მაყურებელმა გაგვიზიარა, რომ თუ შეგიძლიათ დაასახელოთ ისეთი ქვეყნები, სადაც აი ყველაზე კარგი ხარისხით ან კარგად ისწავლება ეს სამოქალაქო განათლება და
ხო, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, აბა თუ გამოიცნობ, რომელი ქვეყნები არის? მე ვივარაუდებდი, რომ სკანდინავიის რეგიონიდან იქნება. და შენ მართალი ხარ? მართალი. უმარიც ხომ აქედან არის. ხომ არ არის შემთხვევით. ხო, აი მაგაზე თუ ვისაუბრებთ, მიმდებარე ტერიტორიიდან არის, შვედეთიდან, მაგრამ ხო, ყველაზე კარგ სამოქალაქო განათლების სისტემას ყველაზე კარგად სამოქალაქო განათლებას სადაც ასწავლიან დასახელებული არის, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ფინეთი. ფინეთი. კი, ნუ მაგათ ხო, ისეთი high class ფინელები ძალიან საგანმანათლებლო სისტემა აქვს. კი ბატონო და კი, საკმაოდ საინტერესო და საკმაოდ ძლიერი პრაქტიკა აქვთ მათ განათლების სფეროში, კი. და აი ძალიან საინტერესო არის მათი მიდგომა სამოქალაქო განათლების მიმართ ზოგადად, იმიტომ რომ ისინი ისეთი აქტივობებით და ისეთი ცოდნით ცდილობენ რომ აღჭურვონ მოსწავლეები, რომლებიც მათ მაგალითად კრიტიკული აზრის ჩამოყალიბებაში დაეხმარება, დემოკრატიის გააზრებაში, მარტო ის კი არა რომ რაღაც უბრალოდ აუხსნან რომ ოკეი, ეს არის დემოკრატია, ეს არ არის დემოკრატია. და შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა. ხო, რაც ძალიან მომეწონა მათ მიდგომაში არის ის, რომ აფასებენ დებატებს. და აი სხვადასხვა ერთ-ერთი სტუდენტი მე თვითონაც ახლა გამოცდილება მაქვს ფინეთში სწავლის და ერთ-ერთი უფრო დაბალკურსელი სტუდენტი მიზიარებდა გამოცდილებას ყოველკვირეულად როგორ ქონდათ დებატები სხვადასხვა საინტერესო იქნებოდა ეს პოლიტიკური, სოციალური თუ ასე შემდეგ პრობლემა. კი ბატონო. ხო, ზოგადად დებატები ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მარტო მაგ გზით მიიღწევა რაღაცა საინტერესო გზები სპოვნა არის შესაძლებელი, ხო. ხო, მეორე ესეთი საინტერესო მიდგომა, ვისაც აქვს არის დანია. და სხვათა შორის დანიასთან ძალიან სენტიმენტალური მოგონება მაკავშირებს, იმიტომ რომ პირველად მაშინ მივხვდი, რომ ხო, ძალიან უხერხულად ვიგრძენი მაშინ თავი, იმიტომ რომ იქ ბავშვები იმ დონეზე არიან ინფორმირებული ყველაფერი სახელმწიფოში რანაირად ხდება და როგორ ხდება, რაში იხდიან გადასახადებს, რა პასუხისმგებლობები იმდენად აქვთ გაცნობიერებული და იმდენი იციან ამ პოლიტიკის შესახებ, რომ იქ რო ვიყავი ჩასული და ერთი წელი ვრჩებოდი სკოლაში თინეიჯერ ასაკის ბავშვებთან, ეხლა ვიღაცები გამკითხავენ, რომ თინეიჯერს ბავშვი რატო დაუძახა? ნუ, კანონიერადაც ბავშვად ითვლება. ხო, და მაშინ ძირითადად უკონცენტრირდებოდი ხოლმე რაღაც კულტურის გაზიარებაზე, რაღაც ამბების გაზიარებაზე და ამ ახალგაზრდებმა კითხვების დასვა დაიწყეს ჩემთვის. აი, საქართველოში პოლიტიკურად რა ხდება, როგორი მოწყობა გაქვთ? კი, და ესეთი, პასუხი გავეც, რომ მოვიძიებ ინფორმაციას და გაგიზიარებთ მეთქი. ხო. ეხლა ჩვენ რა შესაძლებელი სამოქალაქო განათლება გვქონოდა? არ დაგჭირდებოდა მაგას. Yes, და ეს უხერხულადაც არა. ეხლა ვიღაცები იტყვიან, რომ წაგეკითხა შედალოცვილო და ისწავლიდიო, მაგრამ მე მგონია, რომ ხო, მანდამდეც არ უნდა დავიდეთ მაინც და მაინც თითეული მოქალაქის პასუხისმგებლობამდე, რომ ისწავლა და სადღაც წაიკითხავს. რა თქმა უნდა, სასაჭიროა სკოლა თუ მაგამდე მივუთხავ. კი. ხო, და აი შვედეთზე მე უფრო დაწვრილებით ოლივერი მოგვიყვება, მაგრამ ესეთი საუკეთესო მაგალითია. კი ბატონო, კი.
ხო, არსებობს მე კიდე კანადის, სინგაპურის და ავსტრალიის მაგალითებიც. და აი მაგალითად კანადა რო ავიღოთ, როგორც ვიცით, ძალიან მრავალფეროვანი მაცხოვრებლები ყავს კანადასაც და შესაბამისად ისინი ძალიან კონცენტრირდებიან აი მრავალფეროვნების შესწავლაზე და ამ ყველაფერზე, ხო. და აი სინგაპურში მაგალითად ესეთი ერთ-ერთი მთავარი მიზანი სამოქალაქო განათლებისა არის ის, რომ ნაციონალური იდენტობის ჩამოყალიბებაში დაეხმაროს ადამიანებს, ხო? და მიმაჩნია, რომ მართლა ძალიან საინტერესო მიდგომები არსებობს ამ ყველაფერთან დაკავშირებით, ხო? ხო, პატარ-პატარა განსხვავებებიც იქნება ალბათ მათ ქვეყნებს შორის და ალბათ ყველასგან რომ ვისწავლოთ ყველაზე საუკეთესო პრაქტიკები. კი, ნამდვილად საინტერესო იქნებოდა. ნათი, ვისაუბრეთ და როგორც აღნიშნე, მართლა ძალიან ესეთი მსუყე შესავალი გამოგვივიდა და ხო, აი შენ რო გითხრა ზოგადად სამოქალაქო განათლება რას ნიშნავს შენთვის და რატო არის დღევანდელობაში ასეთი საჭირო? ჩემთვის პირადად ძალიან ბევრი რამე გადაწყვეტა სწორმა სამოქალაქო განათლებამ. ანუ პროფესიაც მაგის გამო გადაწყვეტა იდეაში. როგორც გითხარი და ვახსენე, დიდად რომ ვეცადე და რომ გამეხსენებინა საქართველოში სამოქალაქო განათლების დროს რა ვისწავლე, ეს ხრმად ვერ გავიხსენე რა. მახსოვს რომ დიდად შეხება არ მქონია ვთქვათ სახელმწიფო სტრუქტურებთან, ან დემოკრატიასთან, ან როგორ მუშაობს ხმის მიცემა და ასე შემდეგ. ამ ყველაფერთან შეხება მქონდა უფრო ბრიტანეთში, როცა დავასრულე სკოლა, ბოლო 2 წელი იქ ვისწავლე და ერთი საფეხურით მაღლაც შეიძლება ითქვას, რომ მივიღე იქ განათლება სამოქალაქო განათლებასთან შედარებით, იმიტომ რომ უკვე პოლიტიკას და მართვას ვსწავლობდი, რაც არ იყო საუნივერსიტეტო დონე, ანუ იდეაში ეს იყო პერიოდი, როცა ეროვნული გამოცდებისთვის ემზადებიან, ანუ ბოლო 2 წელი, მე-11-მე-12 კლასი და უკვე საშუალება მქონდა, რომ ესწავლა როგორც პოლიტიკა და მართვა, ასევე სოციოლოგიაც. რაც კიდევ უფრო საინტერესო იყო, იმიტომ რომ სოციოლოგიაში უფრო მეტად და ღრმად შევდიოდი, თქვათ, საზოგადოება როგორ მუშაობს და სხვადასხვა ჯგუფების ანალიზზე და ასე შემდეგ, სადაც რა თქმა უნდა პოლიტიკასთანაც ყვეთა იყო. მაგრამ მაშინ მივხვდი, სიმართლე გითხრა პირველად, რამხელა მნიშვნელობა ჰქონდა ამ ყველაფერს და როგორ გული დამწყდა მახსოვს, რომ მე არ მქონდა, თქვათ, საშუალება მანამდე ესეთ საინტერესო კონცეფციებთან მქონდა შეხება. და ჩემ შემთხვევაში ისე აღმოჩნდა, რომ იმდენად მომეწონა ეს ყველაფერი და თან მithumetes სკოლაშიც უფრო მეტად დაინტერესებული ვიყავი ჰუმანიტარული საგნებით, როგორც ამბობენ ჩვენთან. მივხვდი, რომ რაღაც ძალიან ახალი აღმოვაჩინე და მე შესაბამისად პროფესიაც ისე გამოვიდა, რომ გადავწყვიტე, რომ პოლიტიკას და პოლიტიკურ მეცნიერებებს და საერთაშორისო ურთიერთობებს გავყოლოდი. ანუ ჩემ შემთხვევაში განსაზღვრა მაგალითად ჩემი პროფესია ამ ყველაფერმა სწორად მოწოდებულმა კონცეფციებმა, რომ რას ნიშნავს პოლიტიკა, რა არის დემოკრატია, რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ იყო აქტიური მოქალაქე და რა პასუხისგებლობები გქონს, არა მარტო უფლებები, რაც უნდა დაიცვას სახელმწიფომ, ხო? რა პასუხისგებლობები გქონს ასევე შენი, თქვათ, ქვეყნის თემის, ან ზოგადად საზოგადოების მიმართ, ხო? ანუ რომ დავიწყოთ პატარა მასშტაბიდან და გავიდეთ დიდ მასშტაბზე და თქვათ საბოლოოდ, რომ ქვეყნის მიმართ რა პასუხისგებლობა და მოვალეობა გაქვს, იმიტომ რომ უფლებას ხო მეორე მხარეც აქვს, ხო? და რაც მნიშვნელოვანია ძალიან მგონი, ეგ შევამჩნია სახელმწიფოს რომ გადავხედო, რომ უფლებებზე გამახვილებულია ყურადღება, მაგრამ მოვალეობებზე და პასუხისგებლობებზე ცოტა უფრო ნაკლებად რა. ამიტომ ჩემ შემთხვევაში მგონია, რომ მაგალითად ჩემთვის ძალიან ბევრი რამ გადაწყვიტა ამ ყველაფერმა და მგონია, რომ სხვაზეც იგივენაირი გავლენა იქნება ამ საგნის სწორად მიწოდებას. ანუ ზოგადად როლის დანახვას, შენი როლის დანახვას საზოგადოებაში არ აქვს მნიშვნელობა, ხო, რა პროფესიას აირჩევ. ზოგადად იმას, რომ რაღაცის შეცვლა რო გინდა შენს გარშემო, როგორ შეგიძლია რომ ეს ყველაფერი დაიწყო, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ადამიანები, ჩვენ გარშემო ხო, თუნდაც ბავშვობაში, თუნდაც მერე უკვე დიდ ასაკში. შეიძლება სურვილი არის, შეიძლება არის რაღაცის მიმართ მონდომება, რომ რაღაცა
შეცვალო შენ გარშემო, პატარა მასშტაბში ან დიდ მასშტაბში, მაგრამ არ გაქვს ამისთვის ინსტრუმენტები. არ იცი როგორ დაიწყო, არ იცი როგორ იყო მოქალაქე მოკლედ, ანუ ვის მიმართო, ან ძალიან ელემენტარულად სარდეწერო განცხადება, ან როგორ მუშაობს ზოგადად ეს მიმართულება, როგორ მიიღება კანონი და რა შეგიძლია გააკეთო თუ შენ ამ კანონს ეწინააღმდეგებს, რა შეგიძლია რომ შენი ხმა გაჟღერდეს მოკლედ. ამიტომ გონია რომ თუ ბავშვობიდან გააზრებული აქვს ადამიანს მისი ადგილი სად არის, ეს თავიდანვე გვაძლევს საშუალებას, რომ არიდებული იყოს მომავალი აპათია. და მომავალი აპათია დემოკრატიებში გადაითქმება იმაში, რომ ხალხი არჩევნებზე საერთოდ არ მიდის, ხო? ან მიდის და ჩვენთან გავრცელებული პრაქტიკაა ხაზავს საერთოდ, ან ამბობს, რომ რა აზრი აქვს, ჩემი ხმა მაინც მოპარულია, ხო? ანუ ეს აპათიის თავიდან არიდება ძალიან მნიშვნელოვანია. რა სხვა შორის ეს მარტო ჩვენთან კი არ არის პრობლემა, ეს დემოკრატიულ საზოგადოებებშიც კი პოლიტიკური აპათია ძალიან გავრცელებული თემაა, განსაკუთრებით ბოლო 1-2 დეკადაა. მაგალითად ახლა აპათიასთან დაკავშირებით ჩვენთან არჩევნების პერიოდში ხშირად კიდევაც მსმენია, რომ არ იცის ადამიანმა როგორ მოძებნოს საკუთარი თავი თქვა სიაში ან სად გადაამოწმოს ან ასე შემდეგ. მგონია რომ ესეთი სკილები, ესეთი უნარები შეგვიძლია რომ ბავშვებს სკოლიდანვე ვასწავლოთ. ანუ ის კი არა რომ თქვა მიუთითოთ ისი სჯეროდეთ მათ ან ვინ მოსწონეთ ან ვინ არა, ხო? იმიტომ რომ ძალიან ასე თქვა წვრილი ხაზი არის ინდოქტრინაციასა და პოლიტიკურ განათლებას შორის, რაც ჩვენ არ გვინდა და არც ერთ დემოკრატიულ საზოგადოებას არ სჭირდება. მით უმეტეს ჩვენ სრული დემოკრატია არასდროს არ ყოფილვართ. რაღაც პერიოდი ჰიბრიდული ვიყავით თითქოს, ეხლა უკვე ვიცით რაც ხდება. ამიტომ ხო, უბრალოდ აქ ყურადღება გამახვილებული უნდა იყოს უნარებზე, რა უნარები უნდა ქონდეს მოქალაქეს დემოკრატიულ საზოგადოებაში. და არა ის თუ რისი უნდა სჯეროდეს, ან მისი იდეოლოგია, ვთქვათ, მე რომ მასწავლებელი ვიყო, ვიცადო, რომ ესე ვთქვათ, რაღაც გამოუწერწო იდეოლოგია ვიღაც ბავშვის, ეს რა თქმა უნდა არ შეიძლება. ჩვენ ვსაუბრობთ უფრო უნარებზე აქ, რისი ვარჯიშიც უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ეგეც კუნთივით არის რა, ესეთი ვთქვათ, დემოკრატიაში, დემოკრატიული მოქალაქის უნარები უნდა ვარჯიშდებოდეს ყოველდღიურად, იმიტომ რომ ბევრი სხვა პროცესის მონაწილეები ვართ, რასაც სხვადასხვა უნარები ჭირდება და ბავშვობიდან თუ მოხდება ამის, ასე ვთქვათ, გააზრება და სწავლება, მით უფრო შემდგარი მოქალაქე გვეყოლება მომავალში, ჩემი აზრით. გასაგებია, ძალიან საინტერესოდ აღწერე ეს ყველაფერი და შენ რომ საუბრობდი, რომ აი თუნდაც არ ვიცით როგორ გავაკეთოთ რაღაცები, რას მივმართოთ და ასე შემდეგ, მაგ ყველაფერზე გამახსენდა დაიტოვეს ჯგუფში ყოველი მეორე ადამიანი, რომ კითხულობს იმას, რომ ოკეი, გამომიგზავნეს ეს ჯარიმა, როგორ მოვიქცე, რა გავაკეთო, ვის მივმართო და ასე შემდეგ და მაინც კანონებზე საუბარიც არ არის საჭირო რა, ძალიან მარტივ თემებზე შეიძლება რომ პასუხები არ გქონდეს ხო, აი და დღევანდელ საზოგადოებაში ტრანახსენა რომ აი რა დღეშიც ვართო და როგორ ფიქრობ დღევანდელ საზოგადოებაში რა შეიძლება და ყოფილიყო უკეთესად ან აი რა პრობლემას ხედავ ზოგადად? ხო, ძალიან რთული და თან მარტივი კითხვა. ხა ეს პოდკასტი ზოგადად იდეა ამ პოდკასტის რატოც გააკეთეთ და რატოც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. საუბრობ განათლებაზე, ხო? როგორ შეიძლება განათლება გახდეს უფრო მეტად ადულად ხელმისაწვდომი, როგორ შეიძლება ვთქვათ ეს რეფორმები დაგვეხმაროს იმაში, რომ უფრო კარგი საზოგადოება ავაშენოთ. პრობლემა ერთ-ერთი მთავარი, რატოც დღეს მივედით იქ სანამდეც მივედით, არის ასევე განათლებაშიც. მე მგონია, რომ მანდაც უნდა ვეძებოთ. და ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრეთ კიდევაც პოდკასტამდე, ანუ ის რეფორმები, რაც გატარდა, ვთქვათ, რაღაცა პერიოდის განმავლობაში და შესავალშიც ახსენე, რამდენად იმოქმედა, რომ ვინც მაგ რეფორმებში მოყვა და ვთქვათ, განათლება ცოტა უფრო სხვა ჩარჩოდან მიიღო, ანუ ის რაღაც ძველი მოძველებული, ასე ვთქვათ, მეთოდები, შემიძლია რა თქვა, ხო? ანუ ის მოძველებული მეთოდები, ვთქვათ, ის უნარები, რაც ისწავლებოდა ხო მანამდე სკოლაში, ეს რომ ამან რომ განიცადა, ესე ვთქვათ, ცოტა განვითარება და რაღაცა პერიოდი რაღაც ჩარჩო ჰქონდა, როცა
თუნდაც ბოლონიის სისტემასთანაც შეერთება რამ ხელა მნიშვნელობა ქონდა მაგას. თუნდაც იმას რამდენი ადამიანი წავიდა გასული პროგრამით, რამდენი ადამიანმა ისწავლა საზღვარგარეთ. რასთან ქონდა წვდომა, იმიტომ რომ უკვე შეეძლო ქართულ სისტემაში განათლება მიღებულ ადამიანს ჩვეულებრივ წასულიყო და დამჯდარიყო უცხოელ სტუდენტებთან ერთად სხვადასხვა დასავლურ უნივერსიტეტებში. მგონია რომ მაგ ინერციამ ბევრი რამე მოიტანა და რატო გვაქვს დღეს წინააღმდეგობა, რაც სხვა წინააღმდეგობრივი მოძრაობა ქვეყანაში. მაგრამ რასაც დღეს ვუყურებთ სიტუაციას ქვეყანაში, ერთ-ერთი მიზეზი მგონია რომ არის ზუსტად ის, რომ ვერ მივიდა ბოლომდე და საკმარისით რო არ გასულა იმისთვის, რომ განათლების რეფორმა ყოფილიყო ბოლომდე შემდგარი და ესე ვთქვათ, მიეღწია მაქსიმალური წარმატებისთვის. და ჩვენ რა სამოქალაქო განათლებაზე დღეს ვსაუბრობთ და რა თქმა უნდა უფრო კონცენტრირდებით სკოლაზე, ხო? ანუ რაღაცა ფორმაციის წლებზე, როცა ადამიანი სწავლობს, რაც ნიშნავს იყო მოქალაქე და რაც ნიშნავს იყო კონკრეტულად შენი ქვეყნის მოქალაქე. მაგრამ მე მგონია რომ ამას ცოტა უფრო ფართედად შეგვიძლია რომ შევხედოთ და არა მარტო თქვათ ბავშვებში და სტუდენტებში ვისაუბროთ ამაზე, არამედ უკვე ადამიანებზე, ვინც უკვე ზრდასრულია. და ამისთვის შეიძლება არსებობდეს სხვადასხვა ჩარჩოები, რა თქმა უნდა, სკოლაში აღარ იქნებიან ეს ადამიანები, მაგრამ სხვადასხვა მეთოდებზე შეგვიძლია ვიფიქროთ და საშუალებებზე, როგორ მივაწოდოთ ადამიანებს, ვისაც არ აქვთ სამოქალაქო განათლება და ჩვენთან თან ძალიან მარტივია ხო საქართველოში პოლიტიკაზე ემოციური ჭრილიდან საუბარი. თან ისეთი ქვეყანა, სადაც ყველაფერი ასე თუ ისე დამყარებულია პიროვნების პოლიტიკაზე, personality politics, რაც არის, რაც არა მარტო ჩვენთან კი არა, ბევრ სხვა ქვეყანაში შეიმჩნევა ეს ტენდენცია და მგონია რომ სწორი განათლების ქონის გარეშე მოკლედ ძალიან მარტივია რომ ადამიანებმა საკუთარი უფლება ყველაზე მთავარი და უზენაესი რაც არის ხმის მიცემა და დემოკრატიულ საზოგადოებაში შენი არჩევანის გაკეთება შეიძლება ძალიან მარტივად დაკარგონ, იმიტომ რომ დისკურსი გამოდიოდეს მხოლოდ რაღაცა ხურვალე ესე ვთქვათ, ემოციებიდან და ასევე პიროვნების კულტიდან გამომდინარე. ანუ ისე საზოგადოებებში, სადაც განათლების ნაკლებობაა, სადაც ინფორმაციის აღქმა სწორად არ ხდება, ხო? სადაც ხალხი ბევრად უფრო მოწყვლადია, თუნდაც პროპაგანდის მიმართ და პროპაგანდის მიმართ ვინ არის მოწყვლადი, ვისაც არ შეუძლია ინფორმაციის ანალიზი, ხო? ანუ სადამდე მივდივართ, ყველაზე მნიშვნელოვანი უნარი, რაც შეიძლება ისწავლებოდეს სკოლაში, არის ანალიზის უნარი. ახსენე შეიძლება დებატების კულტურა, ხო? რაც მგონია რომ რასაც ახლა მე ჩემი სკოლის გამოცდილებას ვიხსენებ და ასევე ვუმატებ ჩემ გარშემო ბავშვების გამოცდილებას, ანალიტიკური აზროვნება და დებატის კულტურა მე მაგალითად ვერ ვხედავ ქართულ სკოლებში და ზოგადად არა მარტო სკოლებში, ანუ მე შეიძლება უნივერსიტეტში რა თქმა უნდა უფრო მეტად იხვეწება ეს პრაქტიკები, მაგრამ მგონია რომ ანალიტიკური აზროვნებაზე არ კეთდება სწორება რა, რასაც მე ხა ვისმენ თუნდაც იმასთან დაკავშირებით მასწავლებლები რატო აძლევენ ბავშვებს შენიშვნებს, რა არის ეს კონფლიქტის მიზეზი სკოლაში. ყოველთვის ერთად არის ადამიანი, როცა გამოხატავს საკუთარ აზრს. როგორ შეიძლება ასწავლო დემოკრატიული პრინციპები ბავშვს სკოლაში, როცა მას არ აქვს უფლება რომ იკამათოს, გამოხატოს აზრი, იდებატოს და ასევე გააკრიტიკოს ანალიტიკური უნარი, ხო? აი 2 წლის განმავლობაში, რასაც პოლიტიკას და მართვას სწავლობდი, სოციოლოგიასთან ერთად, სკოლის მასწავლებელი თვითონ ისევ არ მახსოვს არაფერი გარდა კრიტიკისა, დაუსრულებელი კრიტიკისა. აი, თანი გაკვეთილის მიზანი იყო ის, რომ რაღაც გვეკრიტიკებინა. შეიძლება ისეთი რაღაცა, რასაც ჩვენ ვეთანხმებოდით. კი, აი, ეხლა შენც ისე გამოიყენე, ყოველთვის კრიტიკას ვიყენებთ ხოლმე უარყოფით კონტექსტში. სინამდვილეში, აი, ყველაზე დადებითი რაღაცა. აი, ეს არის უნარი, კრიტიკა, აი, უნარი შეიძლება რაღაცა ისეთზე კონდეს დავალება შენგან, როგორც მასწავლებლისგან, რომ ჩემი საყვარელი რაღაც გავაკრიტიკო. ანუ ეს არის უნარი, ხო? ეს არის რაღაც კუნთი, რომელიც უნდა ავარჯიშო ყოველდღურად. როცა ადამიანმა და მოქალაქემ იცის როგორ გააკრიტიკოს, იმას ნაკლებად გამოეპარება თუნდაც მისი პარტიის და მისი, თქვათ, ვისაც ის ირჩევს, იმის ლაფსუსები, იმის რაღაცა ნაკლოვანებები, ხო? რაც ესე ძალიან მნიშვნელოვანია, როცა აკეთებ არჩევანს, სად უნდა იცხოვროს საზოგადოებამ შემდეგი რამდენიმე წლის განმავლობაში, ხო? და ასევე ამ აპათიაზე რომ საუბრობდით და ზოგადად ჩვენთან რატო მოხდა ის, რაც მოხდა, ხო? მე მგონია, რომ მაინც მიხართ იმისა, რომ წინააღმდეგობრივ მოძრაობაში
ძირითადად და არა მარტო ახალგაზრდები ჩართულები არიან, რა თქმა უნდა, არა მარტო თქვათ დიდი თაობის ხალხი, ვინც მანამდეც ბევრი რამე გამოიარა. მაინც მგონია, რომ საკმარისი აქტივობა არ იყო ახალგაზრდა თაობის მხრიდან. ანუ თუ გადავხედავთ ელექტორატს და თუ გადავხედავთ ვინი აქტიურ არჩევნებზე, ნაკლებად იყო უფრო ახალგაზრდა თაობისგან და ეს პრობლემა მსხვერპლ შორის არ ხდება მარტო ჩვენთან რა, ანუ არ არის ამას იმიტომ უსვამ ხას რა რაღაცნაირად იმედიც მეძლევა, იმიტომ რომ გავრცელებული პრობლემა თუ არა, ესე იგი უფრო მეტად შეგვიძლია რომ სხვა პრაქტიკებიდან რაღაცები მოვაყაროთ. ხალხი შორის მახსოვს 2014 წელი იყო, როცა პირველი კურსი დავასრულე სკოლის და იყო რეფერენდუმი ბრიტანეთში, იმასთან დაკავშირებით ბრიტანეთი უნდა დარჩენილიყო, მაგრამ ევროკავშირში. Brexit-ის თემა იყო მოკლედ და მახსოვს, როცა გამოცხადდა ამ რეფერენდუმის შედეგები, კოლეჯში ვიყავი, მაგდროს სკოლაში ვიყავი და რეაქციები ხალხის, ანუ ჩემხელა ხალხის და ასევე მასწავლებლების, რომლებიც იყვნენ დაახლოებით 30+40+ რა, როგორი შოკი ჰქონდა ყველას. და ნუ როგორ განიცდიდნენ ამას და მე როცა სტატისტიკები უკვე გამოქვეყნდა აღმოჩნდა რომ Brexit-ის ბედი რეალურად გადაწყვიტა 60+ მოსახლეობა. რაც გარკვეულ რეგიონებში უფრო მეტად ჩრდილოეთი იყო თუ სწორად მახსოვს, ნუ ამას არ აქვს ხარსებითი მნიშვნელობა. უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ თუ ჩვენ თავიდანვე არ ავსურდით პასუხისგებლიან მოქალაქეს, ისეთ მოქალაქეს, ვინც იცის თავიდან, რომ მისი როლია საზოგადოებაში და როგორ შეუძლია პოლიტიკაში ჩაერთოს, მივიღებთ იგივე სურათს ყოველ ჯერზე, რომ ჩვენც მაგივრად ვიღაც სხვა წყვეტს ჩვენს მომავალს. იმ ქვეყანაში, სადაც ჩვენ უნდა ვიცხოვროთ, ხო? იდეაში უფრო დიდი ხანი და ვთქვათ, ჩვენს სხვანაირად შეიძლება ვხედავდეთ რაღაც გამოწვევებს, რაღაც პერსპექტივის გზებს და ასე შემდეგ. აი, ბოდიში ჩაგეჭრები, ძალიან საინტერესო რაღაცა ახსენე, რომ რეალურად ისეთმა ადამიანებმა გადაწყვიტეს ყველაფრის ბედი, რომლებიც ნუ მოდი ვთქვა, დიდი ხანი აღარ იქნებიან რა. რაც არ უნდა ცოტა ჭრება. მაგაც აქვს უფლება რა ხმა მისცენ, ხმსი დემოკრატიული უფლება გამოიყენონ, მაგრამ რატო არ უნდა იყენებდეს ხალხი, ვინც არის, ვთქვათ, უმრავლესობაში ხო ახალგაზრდა თაობა. კი ბატონო, და აი მან ცოტა ისეთი აზრი შეიძლება გამომივიდეს, მაგრამ რო დავუფიქრდეთ მართვის მოწმობასავით უნდა იყოს რაღაცა გასაცემი რა, რომ ვიღაცა გეუბნებოდეს, რომ ოკეი, ამ ადამიანს შეუძლია ქვეყნის მართვაში ჩაერთოს, ამ ადამიანს არ შეუძლია. აი, სხვათა შორის მასში გადამივა ეხა რაღაცა განხილვაში, მაგრამ კი. ერთ-ერთი ინტერვიუ იყო ვიღაც კაცთან, რომელიც ამბობდა, რომ ძალიან კარგი პირობები არსებობს თუნდაც სამსახურებში, ასე შემდეგ და ისე შემდეგ და ხელფასებზე საერთოდ ძალიან კარგი ხელფასებია, რა გაწუწუნებთ და მე კითხეს, რომ სად მუშაობო და არ სადო. ანუ რეალურად ისეთ ადამიანებს შეუძლიათ, რომ რაღაცა გადაწყვეტილებები მიიღონ, ვისაც საერთოდ შეიძლება არ ადარდებდეს რა ეს ყველაფერი. მაგრამ სიხარულით მაინც წავიდნენ და მისცენ ხმა ხო, ნებისმიერ სამშობლო ბაქოს. მაგრამ ხო, ეგ ცოტა ისეთი თემა, ძალიან საინტერესოა ხოჩერს და მაგაზე ძალიან დიდი მსჯელობა მიდის ამ ბევრ სხვადასხვანაირ საზოგადოებებში და ჩვენთან მით უმეტეს ძალიან რელევანტურია ხა მაგის განხილვა, იმიტომ რომ ვიცით რაც ხდება. ხო, ცოტა იცი რა არის, ცოტა უფრო ნაცრისფერი არია ეგ თემა რა. მე მაგალითად არ ვარ მომხრე. არც არის მსგავსი პრაქტიკა არსად. არც დემოკრატიულ, ნუ ჩვენზე ხა დემოკრატიულ საზოგადოებას რომ ცოტა ხმამაღალი განაცხადია, მაგრამ გვინდა მაინც რა ვიყოთ. არ არის პრაქტიკა არსად დამკვირვებული, უფრო კოლონიალური პრაქტიკაა, სიმართლე რომ გითხრა, მაგალითად ამერიკაში იყო სამხრეთის შტატებში, ხალხის საკმაოდ გვიან 1965 წელს გაუქმდა და ანტიკონსტიტუციურად აღიარეს ეს კანონი, რომ აი წიგნიერების თემაზე იყო მიბმული, რომ ვინც იყო წიგნიერი, ანიხდია გადასახადებს, რაღაცა მისი გასაზომი ტესტირებებიც არსებობდა, ხოლო ისინი ერთვებოდნენ პროცესში. რა თქმა უნდა, სულ აბსოლუტურად სხვა კლიმატზე და სხვა საზოგადოებაზე საუბრობ და პირდაპირ სეგრეგაციაზე იყო მიბმული და რა თქმა უნდა, იმიტომ იყო ეს კანონი, რომ შავკანიანები და ღარიბი თეთრკანიანები დაეჩაგრათ, იმიტომ რომ ნუ წიგნიერების დონე უფრო დაბლა იყო და ასე შემდეგ. მაგრამ დღეს ეს პრაქტიკა აღარ არის დემოკრატიულ საზოგადოებებში.
მაგრამ არის ცოტა ჰიბრიდულში და თქვათ დემოკრატია თან შორს რო არის ეს ქვეყნებში ხა მაგალითად არის ცოტა დემოკრატიული ელემენტები თან მაგალითად გაერთიანებულ არაბთა საემირატოში თავად მართველი ესე ვთქვათ ოჯახი ირჩევს ვინ შეიძლება ხმა რომ მისცეს ანუ განახალხს ხმის უფლება არ აქვს გარკვეულ საზოგადოების ნაწილს აქვს ხმის უფლება ანუ ეს დაკავშირებულია მასზე თუ რამდენს იხდიან გადასახადებს სხვა შორის განათლებასთანაც არის დაკავშირებული ანუ დონესთან მაგრამ მაინც გამოდის საბოლოოდ რომ რაღაც კონკრეტული მართველი კლანი ირჩევს მეორე კლანს რომელმაც მე ის უნდა აირჩიოს ისევ ანუ აქაც ესე ვთქვათ ბაიასის მომენტია რა შერჩევითობის მომენტი. ამიტომ არ მუშაობს ეგ მეთოდი. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არ გვაქვს გავსი შემთხვევა რომ მუშაობდეს დემოკრატიულ საზოგადოებაში. სადაც იყო იქ ესე ვთქვათ აღარ არის მე-20 საუკუნის პირველ ხევარში. ხო, ანუ ცოტა ნაცისფერი არია. მე აბსოლუტურად მესმის, იმიტომ რომ მეც ვფიქრობ ხოლმე სულ მაგ საკითხზე და მართალია, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც არანაირად არ არის ჩართული საზოგადოებრივ ცხოვრებაში და არ არის რა ვიცი დემოკრატიული სახელმწიფოს მოქალაქეც არ აღიქვავს თავს და ეხლა ამ ინტერვიუზე რო ამბობდი რომ რატო წუწუნად მიზეზი არ გაქვს რაღაცა ყველაფერი არსებობს და კითხვას უსვავ ადამიანს და მე არ მუშაობ ასად ხო ძალიან უცნაურია ანუ რატო უნდა იღებდეს გადაწყვეტილებას ისეთი ადამიანი ვინც ფაქტიურად საზოგადოების ნაწილი არც არის ანუ თვითონაც აპათიაშია იდეაში ხო და წყვეტს სხვა ადამიანების ბედს ხო, ძალიან კონტროვერსიული საკითხია. და მაგაზე საუბარი, ესე ვთქვათ, და დებატები მაგ საკითხზე, მგონია რომ კარგია. იმიტომ რომ შეიძლება რაღაც მეთოდამდე არ მივიდეთ, რომ მოდი ხა რაღაც დავაწესოთ, რომ ამას კონდეს ხმის უფლება და ამას არა, მაგრამ მაგ საუბარში მივალთ იმ რაღაცა, ესე ვთქვათ, მაგრამ მაგ საუბარში მივალთ ისეთ დონემდე, რომ ესეთი ხალხის გაძლიერება უფრო მოვინდომოთ და ესეთი ხალხის ინფორმირება უფრო მეტად, რომ აღარ იყოს საერთოდ არ არსებობდეს ეგ პრობლემა. იმიტომ რომ დებატი მაგ საკითხზე ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ ხო, ანუ მაგის ესე ვთქვათ, უკვე მიღება ესე ვთქვათ პრაქტიკაში, ხო, მე ნაკლებად დავეთანხმებოდი, მაგრამ ძალიან ისეთი თემა, ანუ ვინც საუბრობს ამ საკითხზე, ძალიან დისკუსიისთვის ძალიან საინტერესოა მოკლედ. კი ბატონო. ჩვენ ვახსენეთ ვისაუბრეთ იმაზეც, რომ მასწავლებლებისთვის შესაძლო თუ ისინი სწორად არ არიან ასე რომ ვთქვათ დატრენინგებული, შესაძლოა სირთულეს წარმოადგენდეს სხვადასხვა თემაზე საუბარი, ხო? აი ინდოქტრინაცია ვახსენეთ და პოლიტიკაზე როცა საუბრობ ჩვენ წინა გადაცემაში ასევე ვისაუბრეთ, რომ პოლიტიკისგან თავისუფალი სამწუხაროდ დღეს არ არის და ვერ იქნებიან სკოლები, ხო? მაგ ყველაფერში დიდ როლს თამაშობენ ხოლმე, ასევე აი ოჯახის წევრები, მედიიდან ხდება ძალიან ბევრი ინფორმაციის მიწოდება და ხელმისაწვდომია ყველანაირი არ ვიცი სიუჟეტი, სიახლე, ვინ რა თქვა, როგორ თქვა, კომენტარები და ასე შემდეგ და შენი აზრით აი ეს ყველაფერი რა გამოწვევას წარმოადგენს? და როგორ შეიძლება ამ ყველაფერში ჩაერთო სკოლა, ხო? ხო, ზოგადად სამოქალაქო განათლება, ბატონო. ხო, დღეს ეხლა ჩვენს ეპოქაში უდიდესი გამოწვევა პროპაგანდა, მაგალითად, ხო, და დეზინფორმაცია ზოგადად, აი სრულიად მთლიანი კამპანიები იგება ამ ყველაფერზე და ძალიან მოწყვლადია ხალხი ამის მიმართ რა და მით უმეტეს ახლა წარმოვიდგინე ბავშვი როგორი მოწყვლადი შეიძლება იყოს და თინეიჯერი ამ ყველაფრის მიმართვისაც იდეაში შეიძლება ყველაფერი შეეროდეს რასაც ნახავს ეკრანზე ხო ან ტელეფონში ან ტელევიზორში ხო მით უმეტეს სმარტფონზე ხო როგორც იმიტომ რომ რეალისტიკურად აღარ უყურებს უკვე ტელევიზორს ბევრი ახალგაზრდა ადამიანი მაგრამ ძალიან დიდი გამოწვევაა ჩემი აზრით და მაგაში ჩართული უნდა იყოს სკოლა აუცილებლად. რომელი უნარების განვითარებაში იცი, რომელიც ეხმარება ადამიანს, რომ გაარჩიოს ერთმანეთისგან ნამდვილი და ყალბი ინფორმაცია, პროპაგანდა რა არის პროპაგანდა. ასევე
აი მედია წიგნიერება, რასაც ქვია რა, როგორ შეიძლება ამოცნობა სხვადასხვა წყაროების ან თქვა რაღაც ინფორმაციას რო გაიცნობი ნებისმიერი თქვა წყაროდან, როგორ შეიძლება ეს გადაამოწმო. როგორ შეიძლება რომ გახვიდი ამ წყაროს უკან თქვა რა მმართველები შეიძლება იმალებოდეს, ხო? ვინ მოგაწოდა ეს ინფორმაცია, რაც არ უნდა ლეგიტიმურად და ვალიდურად ჟღერდეს. ვინ იყო ამის უკან, ხო? ესეც კრიტიკულ აზროვნებას ავითარებს რეალურად, რომ არასდროს არ იღებ რაღაცას ფაქტად, რაც შენ წინაშე არის. ანუ იდეაში ეს არის მთავარი უნარი, რაც უნდა განავითარო სამოქალაქო განათლება მას. კითხვების დასმა. როგორ შეიძლება ადამიანის ინდოქტრინაცია მოახდინო ისეთი ადამიანის, რომელიც ყველაფერზე კითხვას სვავს და რომელსაც აქ იმის შეგრძნება, რომ შეუძლია ყველაფერი გაარკვევინოს. შეუძლებელია ესეთი ადამიანის ინდოქტრინაცია. და მაშინ როცა უკვე რაღაც იდეოლოგიის სწავლას თუ დაიწყებს ვინმე, ხო, ახლა გადამზადება ვახსენეთ მასწავლებლების, მაგრამ პიროვნულადაც ძალიან ბევრი რამე არის დამოკიდებული, ვინ შევა გაკვეთილზე, ხო, ვინ ჩაატარებს ამ გაკვეთილს, ვინ იქნება სამოქალაქო განათლების პედაგოგი, მით უმეტეს ახლა შენ ახსენე, რომ ძალიან ძნელია ამ ქვეყანაში არ იყოს პოლიტიკური პროცესების ნაწილი, თუნდაც ისეთი ადგილები, რაც არ უნდა იყოს იდეაში და ჩვენ ვიცით, რომ სკოლები არის პოლიტიზებული ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ და განსაკუთრებით არჩევნების პერიოდში ჩანს ხოლმე ეს ყველაფერი. ამიტომ ხო, ინდოქტრინაციის საშიშრობას მე ვხედავ მაგალითად რა, თუნდაც სამოქალაქო განათლების გავლით. სამწუხაროდ მაგრამ ეს ყველაფერი შეიძლება არიდებული იქნას იმაში, როგორ დაიგეგმება ამ საგნის მიწოდება, ესე ვთქვათ რა. შეუძლებელია, ანუ რაღაც ბერკეტები არსებობდეს ამ საგანში, ისეთი ხარ, როცა კრიტიკულ აზროვნებას ასწავლი, როცა ვთქვათ, სიმულაციებს აწყობ თუნდაც, ხო? მგონია, რომ სიმულაციები პრაქტიკული, ასე ვთქვათ, სწავლების თვალსაზრისით ერთ-ერთი საუკეთესო გზა არის, რომ ბავშვს და თინეიჯერს აუხსნა და აჩვენო, როგორ მუშაობს სახელმწიფო. აი სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ორგანიზაცია და ასე შემდეგ, ხო? სხვადასხვა მასშტაბებით შეკილი ეს ყველაფერი გააკეთო. აი თვითონ საგნის, ასე ვთქვათ, შინაარსმა უნდა შექმნას ბერკეტები, რომ პედაგოგმა ვერ მოახერხოს ინდოქტრინაცია ამ ბავშვების ან თინეიჯერების, ხო? გააჩნია რა საქმეა. თუმცა ბოდიში გაგაწყვეტინა, ეგ ძალიან რთული პროცესია. იმიტომ რომ წეღანაც ვახსენეთ, მე შეიძლება ძალიან ბევრი ტრენინგი ჩაგიტარო, ძალიან ბევრი მხარდაჭერა მოგცე, იქნება ეს სახელმძღვანელო, ცოდნის გაზიარება თუ ასე შემდეგ, მაგრამ მე იდეაში ეს მასწავლებლები მიდიან და სკოლებში იგივე ხო, ეგ ძალიან სამწუხაროა და მაგის კონტროლის მექანიზმი არსებობს რაიმე? მაგის კონტროლის მექანიზმი ალბათ ის, რომ ვიღაცას ყურში ჩაჩურჩულებს, რომ აი იმან პრაქტიკასთან მივდივართ იდეაში. ხო, და ის პოლიტიკურად რაღაცა ის არის, ხო. საკმაოდ რთული ნავიგაცია იქნება მაშინ ეკო კი, საკმაოდ რთული არის, ნუ ისევ და ისევ იმ სისტემაში, სადაც პოლიტიზებული არის სკოლები. ხო, ნუ ხო, ჩვენ ვსაუბრობთ ახლა ჩვენი სისტემიდან გამომდინარე და რეგიონულ შემთხვევაზე, სადაც დემოკრატიული საზოგადოება გვაქვს. ხო, არ ვიცი, მე წარმოვიდგენ ხოლმე რაღაც გაბრწყინებულ საქართველოს, მაგრამ იმ გაბრწყინებულ საქართველოში გაბრწყინებულ გვინდა, მაგრამ ჯერჯერობით იგვიანებს. ხო, მაგრამ აი იმ გაბრწყინებულ საქართველოშიც რაღაც მგონია, რომ ეგეთი ტიპები იქნებიან ყოველთვის რა. ყოველთვის იქნებიან, ანუ გამოწვევები ყოველთვის იქნება ალბათ, ხო? ანუ თუნდაც რა ვიღაც კონკრეტული პიროვნება, ვისაც უნდა რომ რაღაც გამოიყენოს, თქვა სათავისოდ, ან სულდად, ხო? მაგრამ ალბათ აღმოფხრის გზებზე არის აქ უფრო კლაპარაკი, რამდენად შეიძლება რომ ეს მალე აღმოიფხოს და აღმოაჩინო, ესე ვთქვათ, უფრო ცუდი პრაქტიკების, ესე ვთქვათ, დანერგვის გარეშე. მაგრამ სხვათა შორის არა მარტო სკოლას აქვს როლი იცი ამ ვთქვათ მედია წიგნიერების ძებზე საუბრობთ და მაგიტო გამახსენდა. მაგალითად ანუ მახსოვს რაღაც პერიოდი გავატარე ჰააგაში. და ჩემი სასტუმროს წინ იყო მედია წიგნიერების რაღაც ცენტრი, რომელიც იყო რაღაც არასამთავრობო ორგანიზაცია. და ფანჯიდან მახსოვს რომ ესე ვთქვათ ყოველდღიურად ვაკვირდა. მე ჩვენც ვიყავი ამ მედია წიგნიერების ცენტრში. ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ ბევრი სიმულაციური რაღაც ავარჯიშოები იყო, მუზეუმი იყო, საგანმანათლებლო ცენტრი. და ყოველდღიურად ვხედავდი ფანჯიდან, მინდა დიოდა ამ ცენტრში რა ისეთი პატარა ბავშვები მიდიოდნენ, აი წვანე ჟილეტები როაც ვთქვათ ხოლმე ხა, ის შოკირობდა აირეკოს გზაში და რაღაც. მიყავდათ მასწავლებლებს ამ ცენტრში ეს ბავშვები, მე ვიკითხე კიდევაც ადგილობრივებს ვკითხე, რომ რამდენად ესე ვთქვათ დამკვიდრებული არის, რომელი ასაკიდან იწყებენ და ამ შემდეგ.
ბაღის ბავშვებიც კი მიდიოდნენ. კი. ანუ აქ ხა უკვე არის აუთსორსინგი ხო, რაღაც სკოლაში არ ხდებოდა, რაღაც თქვათ კონკრეტული აქტივობა, ანუ სკოლის პროგრამაში არ არის ჩართული, მაგრამ სკოლას უნავს იმაზე, რომ გარეთაც, ესე ვთქვათ, არაფორმალური განათლების საშუალებით ბავშვებმა წარმოგიდგენთ ბაღის ასაკიდან და დაწყებითი კლასებიდან ესეთ მსგავს განათლებასთან ქონდათ შეხება. და დღეს ხა მithumetes 21 საუკუნეში ხა რა ეპოქაში ვცხოვრობთ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი საშიშროება მგონია, რომ პოლიტიკის წარმოებაში სხვათა შორის რა ყველაზე დიდი გამოწვევა დღეს სხვადასხვა პარტიებისთვის, ან თუნდაც დასავლური ღირებულებებისთვის და ასე შემდეგ ხა ძალიან შორს ვარ წავიდეთ. არის ზუსტად ეს პროპაგანდა, რაც მოდის სოციალურ მედიისგან. სადაც ყველაზე დიდი შეხება ვის აქვს პროცენტულად თინეიჯერებს. და იცი რა მგონია კიდე იცი ეს ერთ-ერთი კიდე კარგი საშუალება არის სოციმედია. ანუ იმ რაღაცა ვაკუუმს ავსებს რა, რომელ ვაკუუმს იცი რაც სკოლაში არ არის. თუ სკოლაში არ არის საკმარისად მომგებიანი და კარგი საგანმანათლებლო სისტემა და ამ შემთხვევაში სამოქალაქო განათლება, სადაც ადამიანი სწავლობს, საერთოდ საცხოვრობს, საერთოდ რა როლი აქვს, სად შეიცავს ამ ვაკუუმს, რა თქმა უნდა სოციალურ მედიაში. მე ერთ-ერთი ის ადამიანი ვარ, ვინც აღიარებს სოციმედიის ასევე ძალიან დიდ სარგებლიანობას, მაგრამ ასევე აღიარებს ბევრ სხვადასხვა, ესე ვთქვათ, საშიშ ზონას, რაც შეიძლება მოიტანოს ბავშვის და თინეიჯერის სოციმედიაში ზედმეტად ჩართვამ. გონია რომ ეს ვაკუუმი არის, რაც ავსებს მე ამ ყველაფერს სოციმედიიდან მიღებული ინფორმაცია, იმიტომ რომ სრამის მოყარია ხო ყველა ადამიანი მithumetes ის გავს ასაკში. სხვა შორის არსებობს ერთი პოლიტიკური თეორია impressionable years hypothesis ქვია, ანუ ყველაზე შთამბეჭდავი წლების ჰიპოთეზა, როდის უყალიბდება ადამიანს ყველაზე მკაფიოდ იდენტობა ვინ არის და მე მაქინე გამომდინარე პოლიტიკური იდენტობას როგორ ყალიბდება და იცვლება ძალიან იშვიათად სხვათა შორის 15 წლიდან 25 წლამდე ძალიან იშვიათად იცვლის ადამიანი პოლიტიკურ აზრს რომელიც ამ დროში ჩამოყალიბდა. რა თქმა უნდა იქნება კი შეიძლება შეიცვალოს შეიძლება ღრმად მოხუცებულობაში შეიცვალოს რა თქმა უნდა, მაგრამ ამ სტატისტიკებით რასაც ეს თეორია ამბობს და ამტკიცებს 15-დან 25-მდე არის ყველაზე კრიტიკული ფანჯარა. 15 წლის ბავშვი, თინეიჯერი, სად არის სკოლაშია და წესით იღებს, უნდა იღებდეს ძალიან, ასე ვთქვათ, სწორად მიწოდებულ და დემოკრატიულ პრინციპებზე მორგებულ სამოქალაქო განათლებას. და არა ვთქვათ ის, რომ სადმე უბიძგო ხო, რომელიმე იდეოლოგიის მიმართ, ახლა მაგალითად მე როგორც ვსწავლობდი პოლიტიკას და მართვას, აბსოლუტურად ძალიან დეტალებში ვსწავლობდი ამ სისტემებს, არასდროს არ მახსოვს, რომ მარჯვნივ ან მარცხნივ რომელიმე იდეოლოგიისკენ რაიმე, ესე ვთქვათ, ის ყოფილიყო მოტივაციის მიცემა, რომ იქნებ ეს უფრო მეტად მოგეწონოს, ან ამ იდეოლოგიისკენ წამოხვიდიან რაღაცა. ამიტომ ეს არ უნდა ხდებოდეს. ანუ ამაზე რომ ვსაუბრობ სწორად მიწოდებაზე, ის კი არა, რომ ჩვენ რაც გვინდა ის ვსწავლოთ დემოკრატიაზე დაფუძნებული ასე ვთქვათ, სხვადასხვა პრინციპები, რაც შეიძლება იყოს ძალიან ასე ვთქვათ, შესავალი პოლიტიკურ მეცნიერებაში, ხო? და ვასწავლოთ სხვადასხვა ვთქვათ, სოციალური კონტრაქტის თეორია, რაც ისედაც ყველა საზოგადოებაში ძალიან მნიშვნელოვანია, არა მარტო დემოკრატიულში, ხო? ყველგან რაღაც შეთანხმება არსებობს. ანუ ისეთი რაღაცები, რაც მოკლედ ასაკისთვის შესაძლებელია რა. ხო. აი 15 წლის ასაკში ძალიან მოკლედ 15-დან უკვე ძალიან მნიშვნელოვნად ფორმირდება პოლიტიკური აზრები. ხო, ძალიან საინტერესოა და მართლა ძალიან საინტერესოა და რახან აი ამ გამოწვევებზე საუბრობ, ერთი კვლევა გამახსენდა, რომელიც ევროპის საბჭომ ჩაატარა 2022 წელს და ეს კვლევა ძირითადად შეეხებოდა, იკვლევდნენ მოსწავლეების ჩართულობა თვითონ ეს სკოლის მართვაში და გადაწყვეტილებების მიღების პროცესში, ეს პასუხისმგებლობა როგორ ჩამოუყალიბდებოდა და მან სხვადასხვა პერსპექტივებიდან იყო შესწავლილი ასევე გამოწვევები და აი შენ რაც ახსენე და ვისაუბრეთ ამაზე, რომ ერთ-ერთ გამოწვევად ასახელებდნენ პოლიტიკასა და პრაქტიკას შორის შეუსაბამობას. რა ამ შემთხვევაში განათლების პოლიტიკას გულისხმობ. მიუხედავად იმისა, რომ აი წეღანაც თქვით, ფურცელზე შეიძლება ძალიან კარგი გეგმა გქონდეს, რომ აი ესენი მინდა რომ ჩამოუყალიბო, ესენი მინდა რომ ესა და ძალიან მაგარი მოქალაქე შევქმნა.
აი განხორციელება არის ძალიან არაერთგვაროვანი რა. კი ბატონო. ასევე წეღანაც აღნიშნეთ და ეს სხვა შორის მარტო სამოქალაქოს მასწავლებლების რაოდენობას არ შეეხება, სხვა საგნებშიც გვიჭირს. ხო, არასპეციალისტები სწავლიან ამ ყველაფერს და მაგაზეც ვისაუბრეთ რა, რომელიც შეიძლება სულაც არ იყოს შესაბამისი ამ ყველაფრისთვის, ხო. და აი კვლევა მისიც აჩვენა, რომ ამ ესეც შევნიშნეთ, შეიძლება ის მასწავლებელი ერიდებოდეს საერთოდ ამ სენსიტიურ თემებზე საუბარს, როგორიც არის, არ ვიცი, სოციალური ნორმები, გლობალური საკითხები, იგივე პოლიტიკა, რელიგია და ასე შემდეგ. და საერთოდ არ იყოს ღია ამ თემებზე საუბრისთვის. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც აჩვენა ამ კვლევამ არის ის, რომ მასწავლებელთა დამოკიდებულება და ღირებულებები ბარიერად რჩებოდა ისევ რა, იმიტომ რომ განსაკუთრებით ასაკიან მასწავლებლებში ხო ეს რაღაცა იდეოლოგიურად კონსერვატიული დამოკიდებულებები რო აქვთ ხოლმე, მაგას შეეხებოდა ეს ყველაფერი და ხო, კიდე ერთი რაც მნიშვნელოვანი იყო ამ თემაში და რაც შეგვიძლია აღვნიშნოთ არის, რომ ჩემი აზრით ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის ის, რომ ფრაგმენტული კოორდინაცია ხდება ამ ყველაფრის და რაც გულისხმობ ამაში. ხო, აი არაფერ ამ განათლებას, რასაც სკოლა ვერ ავსებს მაგალითად ამ სამოქალაქო განათლებით, მე ცდილობენ ხოლმე სხვადასხვა ორგანიზაციები, იგივე არ ვიცი შეიძლება იყოს ისევ განათლების სამინისტრო, იგივე შეიძლება იყოს რაღაცა ახალგაზრდული ორგანიზაცია, იქნება ეს რა ვიცი, ქართული ორგანიზაცია შეიძლება იყოს, არასამთავრობო ორგანიზაცია, ასევე შეიძლება იყოს იგივე UNDP UNICEF-ი ახორციელებდა ძალიან ბევრ პროექტს და ასე შემდეგ. აი მაგაზეც ვისაუბროთ და ამათ შორის თითქოს არ ეკონტაქტებიან ერთმანეთს და ძალიან კი ბატონო შეკრული არ არიან რაღაცა ერთი მიზნისთვის იღწვიან ასე რა თქვა კი ბატონო ხო აი ერთ-ერთი დიდ გამოწვევად რჩება ისევ ეს პოლიტიკური გავლენა და მაგაზე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ უკვე ერთ-ერთი აი ასევე ვათვალიერებდი დღეს უნივერსიტეტებში თუ სთავაზობენ საერთოდ აი ამ ხრივ რაიმე განათლებას რა და ნახე რომ ძალიან ცოტა აკადემიური საგანი არსებობს ამ მიმართულებით ხო ერთი კიდე რაც არის გამოწვევა და მოდი ამაზეც ვისაუბროთ, იმიტომ რომ დღევანდელობაში ძალიან მნიშვნელოვანი არის. არის ის, რომ ძირითადად ესეთი განათლება დამოკიდებული არის ხოლმე დონორებზე და სხვადასხვა სახის დაფინანსებებზე. და აი ბოლო კითხვა მაგაზე მინდა დაგისვა და მე უკვე ოლივერთან საუბარზეც გადავიდეთ. თქვათ ფარას კანონმა რა გავლენა შეიძლება მოახდინოს აი ამ სამოქალაქო სივრცეზე, რის აშენებასაც ვცდილობთ. გავლენა მოახდინოს მომავალში კი არა უკვე ახდენს გავლენას ხო მოახდენს უფრო მეტად რა თქმა უნდა. ანუ კი ძალიან სწორად ახსენე რომ მით უმეტეს ისეთ ქვეყანაში სადაც ჯერ კიდევ ესე ვთქვათ ბოლომდე ვერ შედგა ხო დემოკრატია და მაინც განვითარებულ ქვეყნად ითვლება თუნდაც ეკონომიკური თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ორგანიზაციების ანუ გარეთა ესე ვთქვათ external გარეთა წყაროების მას თავი დავუწყო ამას ძალიან მნიშვნელოვანია გარეთა წყაროების ამ ყველაფერში მხარდაჭერა და მიხმარება ესე ვთქვათ ხო რა ის რაც იდეაში ერთ მიზანს ემსახურება და ისეთ საზოგადოებაში სადაც მსგავსი რესურსების ესე ვთქვათ დახშობა ხდება რაც რა თქმა უნდა კიდევ ბევრი სხვა მიმართულებით მიდის ხო მაგრამ ამ შემთხვევაში განათლებაზე ვსაუბრობთ
ზუსტად მივდივართ იქეთკენ, რომ ერთ-ერთი ღერძი რაც არის საზოგადოების, ხო, კარგი განათლება და ისეთი განათლება, რომელიც ჭირდება დემოკრატიულ სახელმწიფოში მცხოვრებ მოქალაქეს, ხდება ნაკლებად ხელმისაწვდომი. იმიტომ რომ თუ გარეთ თქვათ უკვე ამ ყველაფერს აღარ ეთანხმები ამ სხვადასხვა გამოწვდელ ესე ვთქვათ დახმარებას, რაც შენ საზოგადოების შენებაში სხვადასხვა სექტორში და მიმართულებით ხელს გიწყობს. ამ შემთხვევაში ხა სამოქალაქო განათლების კუთხით რო ვთქვათ, იმიტომ რომ არ მხოლოდ სკოლებში, არამედ ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია ეხმარება სხვადასხვა სკოლებს ამ სხვადასხვა ვორქშოპებით, პროექტებით, ხო, რაც დაკავშირებულია ბავშვების და თინეიჯერების ცნობიერების ამაღლებაზე და ასე შემდეგ. ну, რა თქმა უნდა, მივდივართ ტოტალიტარული სახელმწიფოს კენ, რაც იდეაში ასევე სკოლაში უნდა ისწავლებოდეს. რა არის ზოგადად ტოტალიტარიანიზმი და ეხლა რა არის მაგის ამბანი ზოგადად, ხო, როგორ შეიძლება ამის ამოცნობა და ტოტალიტარულ სახელმწიფოში კითხვებს არ სვამენ, ხო? არც ასწავლიან კითხვა როგორ უნდა დასვან, ხო? ამიტომ ამ ყველაფრის დახშობით მარტო სკოლა ამას მგონია რომ ვერ გაუმკლავდება, იმიტომ რომ მე თვითონ ვარ მაგალითი და ასევე შენც ადამიანების ვინც სხვა წყაროებიდან ესე ვთქვათ და სხვა საშუალებებით მიიღო ის განათლება რაც დღეს აქვს სამოქალაქო განათლებაც და უკვე პროფესიულ განათლებასაც საუბრობთ ხო არ მგონია რომ სკოლის რესურსი ამისთვის საკმარისი იყოს და თან ეს საზოგადოებაში სადაც მსგავსი კანონი მიიღება ისეთი როგორიც არის ფარა ეს უკვე ნიშნავს იმას რომ სკოლებშიც ხდება მომზადება თუნდაც სხვადასხვა ესე ვთქვათ ინსტიტუციების ხელშეწყობის თუნდაც როგორიც არის ის რომ შეიძლება ვიღაცის აქტივობა ჩათვლილი იყოს უცხო ძალის ესე ვთქვათ გავლენის გამო ჩადენილ დანაშაულად უკვე ვნახეთ ბევრი შემთხვევები, თუმცა ეს თქვით რა პოლიტიზირება კიდევ უფრო მეტად ჩანს არჩევნების პერიოდში ხო სკოლებში, უკვე ვნახეთ შემთხვევები, როცა ეს რაღაც ჩაშვების ინსტიტუტი უფრო წინ წამოვიდა. მე ასევე ვხედავ სამწუხაროდ უკვე რაღაც კორუფციის შემთხვევებსაც, რაც თქვათ ინდონეზია არა ნამდვილად როგორიც იყო. როცა თქვათ ყველაფერი იმაზე იყო დასული რომ რაღაც თანხა უნდა გადაიხადე იმისთვის რომ ნიშანი დაეწერა ჩემთვის არა ჯერჯერობით არა და იმედი არ იქნება მაგრამ უკვე მსგავს რაღაცებსაც ვხედავ სამწუხაროდ ამიტომ ის საზოგადოება სადაც ისეთი კანონს იღებენ როგორიც არის ფარა ნიშნავს იმას რომ უკვე საკუთარ განათლების სისტემაშიც ძალიან ბევრი ცვლილების მისაღებად ემზადება იმიტომ რომ მხოლოდ გარეგანი წყაროების დაბლოკვა და გავლენების დაბლოკვა საკმარისი არ არის. შიგნითაც ხო უნდა დაიხშოს ის ადამიანები, ვინც ესე ვთქვათ, ამას ისედაც გარეგანი გავლენის გარეშეც ავრცელებენ რაღაცა იდეას, რაც არის დემოკრატიული. ეხლა საუბრობ ისე, რომ ძალიან საშიშად ჟღერს ეს ყველაფერი. დემოკრატიული რაც საშიშია ხო ტოტალიტარული სახელმწიფოსთვის. და სად შეიძლება ყველაზე მეტად რომ დაახშოს ესეთი ადამიანები განათლების სისტემაში. არა მარტო სკოლაში, ხო უკვე უნივერსიტეტზე ვსაუბრობთ. და მაგის ცელობები უკვე ნახეთ ხო რა იყო. ამიტომ გონია რომ თუ ესე ვთქვათ ეს ყველაფერი გაგრძელდება, შემდეგი საფეხურები და ზოგადად ესია ყოველთვის კლასიკური გაგებით, რომ განათლებაში იცვლება პირველ რიგში ყველაფერი. კი, და ეგეც სისტემებს ძალიან არ უყვართ განათლებული და ინფორმირებული ადამიანები ზუსტადაც რომ. ოკეი. ძალიან დიდი მადლობა ნათია და სულ ცოტა ხანში ოლივერთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს და ვისაუბრებთ ახლა უკვე შვედეთში როგორ ხდება ეს ყველაფერი, როგორ ისწავლება სამოქალაქო განათლება და შემდეგ უკვე დისკუსიასაც შემოგთავაზებთ. So, as promised, here we are with Oliver, who's a history teacher in Sweden. And as a matter of fact, he also teaches social sciences. So today he's our guest to talk more about how the civic education works in Sweden, because I already mentioned in the introduction that one of the best civic education systems you have in Sweden, but first one is Finland. So no drama, please. Thank you, Oliver, for
agreeing with having this meeting, and I'm really, really excited to hear more about Swedish education system, because I mean, of course, I have heard of it and only good things, but maybe you're also gonna share some, like dark sides with us. First question is, so what does civic education mean to you in general, and why is it important to teach it? So fundamentally, I would say that civics education is, above anything else, giving the students a chance to have a part in their own democracy. It's a bit highfalutin, but I do have strong believing in the whole Aristotle quote about us being political animals. Fundamentally, you can't have a well-functioning democracy or build up the democratic traditions that keep a democracy functioning without civics education. Or you don't need to know everything. I'm not requiring them to know the basis of Marxist theory or national economics, but enough to at least know where to, for example, direct their questions and opinions about society. And more than anything, pushing on an individual level for them to get organized politically. No matter the party, no matter the organization. Sweden has a very strong tradition of organizing in general. So to the degree that when we tried making membership of ISIS, the terrorist cult, illegal in Sweden, it was legally dicey to manage that due to our strong legal protections of membership in groups. It's maybe a bit excessive in that case, obviously, and it's deteriorated a bit in mainly my generation. But historically, Sweden is a democracy built on memberships in different organizations, and the three big people movements, as we called them in the early 1900s, was the basics of Swedish democracy. So civic education is, at least in my opinion, a way of giving students a participatory aspect of their democracy. And how is that encouraged at schools? Because I mean, Natia and I already talked about how it is practiced in Georgia, because we have student councils and we have student groups who are usually selected to make some changes at school and be involved in decision making at schools. But it does not really work. It looks good on paper, but it does not really work. So what's your experience with that? It honestly not that great, I gotta say. We have similar aspects of some student groups, student unions, but for a high school at least, it's not really looked upon in that high regard. Whilst we let them have opinions and we obviously have a discourse with our students, it's more a formality and more for a certain group of students, for lack of better words. Teaching, I don't really know how to translate it, but generally speaking, the people who go into these organizations, these student union groups, are maybe not looked upon in the most enthusiastic of eyes by their peers. It's considered somewhat nerdy, for lack of better terms. And even from us as educators, obviously we give them some semblance of being active, and obviously there's a discourse, but it is more, I would say, symbolic than anything. And that's honestly pretty saddening, because obviously that's the ability to participate, the ability to affect their schooling. To some extent, obviously it's good, but then on the other hand, and this is where I'm a bit turning myself into a pretzel, I guess, but fundamentally it's me and my peers who have a master in the subject, and there are certain degrees to how much you can turn over the democratic power of at least a school to students, because they are 16 to 18, and while I can't speak for my students, I can speak for myself as a 16-year-old, and I was not the brightest person, and given the chance to affect my schooling, I would have asked for more breaks, less reading, and YouTube.
Yeah, we're gonna also talk about influence of social media on this civic society and stuff like that. So it's gonna be very nice to listen to your experience as well regarding that. But before, I wanted to ask you, like, what are the main components you as a part of the curriculum? Like what you. Mm-hmm. So in Sweden, at least, it's broken up depending on obviously what subject you generally study. But everyone has to study what we translate to Civics 1, for lack of better terms. And the main components of that are 4. It's general knowledge about institutional workings of Sweden and democracy. Both on a level of like, this is how our parliamentarian system works, this is the role of municipalities and generally how you manage to get close to that, all the way up to EU, and now, given the changes in the last year, NATO membership and how NATO works. Then it's general ideological education, everything based on like liberalism, socialism, conservatism, as well as the national economic theories that make up the basis for it. And this is one of the places we really hammer home both like how it affects individual groups and social structures, as well as try to foster the democratic values that are built into at least the knowledge of ideology, if not actual functioning. Third is generally just political theories and economic models, methodology, like the science of social sciences. This is generally easily explained as just methodology. And finally, the ability to search, understand, and affect information, basic sourcing. And this is one where it's very fastly evolving. Like 3 years ago, I had a lesson about social media. Now it's a whole 5 lesson thing about social media, AI, and generally the post-truth world we're currently living in. And that's one where obviously you can differ a lot, given I have history as well. And in history, it's a lot more. That's one where information citing such is a lot more scientific in base, where it's about how to source something. It's a lot akin to university or historical science, basically. But in social science, I can at least, we can all at least do a deep dive in, for example, social media, information as more of a social construct. And those 4 things basically build the components and it will take a bit. Okay, so it's a very interesting thing you mentioned that, and I mean, we kind of have the same thing in Georgia, but our education system does not really put that much emphasis on diversity, because I mean, we also have this groups like I don't know, like religious groups, political groups, and people other diverse groups. And you know, like one of the main problems is that teachers are not really equipped with the methods to like teach to them and talk to them about politics or religion or I don't know, like all that stuff without being subjective. And sometimes they just skip the subject. Like, for example, I remember, you know, that Georgia's population, like 95% or even more, are Orthodox Christians. So I remember that when we were talking about, there was this religion topic in our books, my teacher just talked about Orthodox Christianity, and she just like skipped other religions. And I mean, who does that? So what methods do you use, how you usually teach your diverse groups? To some extent, in regards to, for example, our own biases or our own lack of knowledge and such,
to some extent, I try my best to, for example, stay neutral and unbiased, but we all have our own biases, our own lack of knowledge and such. And for my opinion, generally, I try to be as neutral as I want in terms of basic politics, economic theories, and, for example, what I vote or which party I'm active in. That kind of stuff I stay pretty far away from. But in terms of such things as rights, civil rights, it's one of the things that are pretty expressly discussed in the curriculum, that we have to teach human rights, UN Declaration of such. And that gives me both the wiggle room, but more just the defensibility that I can be a very, to some extent, explicitly political person when I discuss, for example, the far right or anti-LGBTQ people or anti-immigration rhetoric and such. I vehemently despise fascism with every core of my being, and that's something I, to some extent, think looks through a lot of my teaching. And I realize that whilst it's impossible to be unbiased, I've picked my battles, and I'm very willing to be very biased in my opinions. So, for example, human rights. We do a whole thing in the year with like categorization, basically, a bit translating here, but Bourdieu's fears of capital and that sort of things. And it really does open up the discussion of how, sure, there are theories, there are differences, and you can think whatever you want, but fundamentally it's a building on respect in the discussion of such, that no single human being or group of people can ever be reduced to questioning their existence. It's when I do my whole thing about, for example, fascism, which is one of the ideologies we teach about, I end with a incredibly depressing game, or whatever you want to call it, with they get 5 quotes. One of them is by Heinrich Himmler about the Jewish people. The other 4 are about trans people told at the Republican Party Congress, and they get to guess which one is which. That's the kind of thing that obviously I would call that neutral or hiding my biases there, but it's also one of the biases where I'm willing to stand for it. When it comes to, for example, religious or national minorities, that's a bit depending on my knowledge and depending on, for example, because Sweden has 5 minority languages with certain legal defenses and legal processes and such. And my knowledge about them have been pretty explicitly taught. So I know the fundamentals, or at least the basics of, for example, the Sápmi culture, Judaism and the Jewish people, the Romani people, Finnish people, and the Meänkieli, which is like a ethnic minority in the overlapping between Sweden and Finland. And that gives me certain carte blanche in talking about these, obviously with the base of science. But other than that, for example, I don't really mess with Zoroastrianism. As much as interesting as I find it, I know way too little to have a strong opinion on it. And thus I base things in my own life, their lives, and what's relevant, basically. So, yeah, obviously we work with a bias, but also defending people isn't bias, in my opinion. That's something that can be shined through a lot in my teaching, I think. Yeah, that's very interesting, actually. And you shared your own experience, like how you teach it, right? And how you try not to be biased. But I am interested in, is there like any kind of training that they give like civics teachers, like, these are the do's and don'ts, and don't do that, or like some, if you know what I mean? Yeah, but so it's not that much, honestly. Surprisingly little. It's obviously we have some basic structures as to what our job entails, regards to, for example, pushing for democratization and our view and opinion of students. But other than that, explicitly like university level education on remaining unbiased isn't really a thing here. I think it mainly
mainly, but one of the main issues or reasons for this is specifically that obviously we all have a right to political theory and political union and such, and thus in Sweden teachers are one of the most political groups in terms of people who sit in our parliament, for example. Teachers make up at least, if not the largest workforce, then it's tied with lawyers. So we are a generally political group, and thus to remain neutral, we strive and we try, but obviously the amount of people, for example, running for office or being political in some way is too large for them to just build in the limitations. It's to some extent it might be very good to build in limitations, obviously, because we're all biased, but at least so far we haven't gotten an explicit training in how to remain unbiased. Okay. Okay, and I mean, since we were talking about so that may be a challenge for someone not to be biased, let's talk about the challenges you may face when trying to engage students in what you do in the classroom. Like how is it difficult? Like, because I remember from my school time when I was taught civic education, I mean, okay, I was a teacher's pet, and I always engaged myself in like these projects and everything and discussions, but other students usually had problems, or they were not really interested in, or stuff like that. So how is it there? Like, do you face any difficulties engaging students in your studies? Surprisingly few, I gotta say. Okay. But almost all my students mainly do natural sciences. They partially find the civic science as kind of a break, essentially. It's more a chance, for example, for them to talk about things that are more, maybe not relevant to them, because they are all going to work in natural science most likely, but at least there's a chance for them to do something other. And the ones who don't care can at least fake it enough to get a passing grade. The main thing about how to make it relevant to them is relating it to them, I think. And I found so far, at least for me, I can build a lot on being a generally young guy who can relate to them. It's a good way for me to engage their interest is, for example, discussing social media a lot more than I guess most of my colleagues do. Or when we do economics, I also can always relate it back to them or their economic situation to some regard. Political theory as well. It's basically I can be the clown, and I've found that works surprisingly well as long as I don't take myself way too serious. Like if I strive strictly, like I teach towards them, and I do believe working towards a purpose more than anything else. It's when I start a good lesson is one where I have a end goal and a not maybe script, but it's a general plan how to get there, where that is the discussions of how materialism affects history or realpolitik. It's by, for example, tying it back to the news every day, because at the end of every class we watch the news and discuss a bit about it until next time. And through always tying it back to that kind of thing, I can, to some extent at least, I want to think, build up a repertoire where they believe in it and at least listens. Plus, they all really want to get a good grade, and they're very much willing to fake it long enough to get a passing grade at least. Okay. That's that's interesting. Okay, and the main idea why I decided to actually talk about this was the ongoing political situation in Georgia, and I know you're aware of what's going on. And regarding that, I wanted to learn more about your experience, Sweden's experience. What impact does civic education has on the overall political culture in Sweden? Because, for example, at our schools,
we are not really taught like about our basic rights, or like what we are gonna do if something happens, or who we refer to, or like stuff like that. So how does that work in Sweden? I would say it generally affects us very heavily. It's at least any teacher worth their salt can generally strive to teach the students about partly civics in general, but building up more than anything a democratic tradition. We pride ourselves maybe to a excessive degree on the whole democratic process and democratic tradition. And for example, there's a lot of material available through our government where they discuss how everyone should get active. They discuss our democratic history. And if I just relied on, for example, the government, which is not exactly a good idea, generally speaking, I could probably have pretty reliable material to teach democratization theories to my students. And the same can go on then. That's a good building off point, for lack of better terms, because there's, for example, one I think of pretty often, and I show very often, where our Speaker of the House, Speaker of the House discusses the problems in our democracy of just degrading participation and the problem that, and then how he really ends with a pretty stern and hard speech about getting engaged. And that's a good building off point, because while I don't agree with, for example, the Speaker of the House in a lot of things, he's pretty far away from me politically, I can have that as a jumping off point, as basically every single member of our parliament and of our government pushes pretty hard for students and youth to be active. We have a lot of systems where we can invite either politicians or parties of all the colors we have here to schools to interact and try basically democratize students a bit. And further on, once again, moving back to the fact that we're building our democracy on participation, we're very, not unionized exactly, but like we're all in some kind of groups, basically, and historically mainly that the Swedish democracy was built on the sobriety movement, the religious awakening movement, and then the workers' movement. Both these three movements really built Swedish democracy in the early 1900s, and to some extent that spirit really lives on. Everyone's still active in something, not as much as they used to be, but whether it's a sport where you can teach basics of how to run a meeting, or a student nation in Uppsala, or something else, you get the chance to actually sit at a meeting. You learn how to write a constitution, is a fancy word for it, but every group has their own equivalence of it, and I'm afraid I can't remember the English term for it, but through constant repetition of civics education, whilst obviously they won't remember exactly the things I've said or any teaching has ever said, they'll remember the spirit of democratization, I hope. And ever returning to that, being almost nagging or repetitively pushing them towards engagement in some regard, really, I do think goes a long way into building up a participatory democracy in Sweden. I have so many more questions, but we have not got that much time. So I would invite Natia to be involved in our discussion now. But Oliver, thank you for sharing all this information, because I think what we are experiencing right now in Georgia lacks each aspect you just named. So maybe we can learn from this experience. Nati? Hi, Oliver. Nice to meet you. Pleasure. Very interesting points, by the way. Thank you. I think we can learn a lot from Sweden. For good and for ill, we do have a bit of perks with the whole 1900s and lack of dictatorships, but also it is
so incredibly sad to see certain aspects of the Georgian democracy develop in the terms there are, and I can't put into word how much it saddens me to see how it's currently going. I really do hope you make it out okay. Thank you. I also hope it's temporary. I have some questions for both of you, and it's going to be very interesting, like to compare Georgian and Swedish perspectives. And for example, one of the first questions what I have is, for example, to understand the situation more, in Georgia, there is often a sense of political polarization and mistrust. And usually the discussions are not really discussions here, but it usually transforms to fights, even fist fights. So, for example, it was when I was a teenager, and when it was time to talk about politics and be more engaged in social in civic society, I never discussed like any of these topics with my friends or with my family or something like that, so I didn't really have that much information. So what I'm saying is these kind of topics were like we never talked about, but these days it's more talked about. So what I want to know is how can we teach students to engage respectfully with diverse political opinions, especially when some subjects may trigger strong emotions. Like, for example, what I usually say, we have this ongoing protests in Georgia right now, and my opinion about that is that we don't listen to each other. Like we say, okay, I think this, and we don't even try to find the middle ground, and we don't even respect each other. We don't even listen to each other. Maybe we even want the same thing, but we don't really respect the different opinion. So how can civic education teach students to critically assess information and engage in constructive dialogue and not to fight about all this stuff? That's really the big question, isn't it? In at least my opinion, on a purely individual perspective, is basically handing them subjects they might not want to have. For example, in discussions, if we take, for example, economic fears and taxation and such, that's a big point of discussion in Sweden. We have our main right-wing blocks consisting of our equivalent of AfD or Reform UK, and roots in the neo-Nazi movement that's been rot clean in the last couple of decades. We have economically right-wing groups with bases in either the church or neoliberal movements, and then we have the general left-wing, whether it's the former communist, now Social Democratic Party, or the Social Democratic Party that's been running Sweden for the majority of history. They all have very vast opinions on economic theory, and when discussing it, I figure it's a lot better jumping off point to give people just lotto out the opinions they're supposed to have to understand them. Because it is a large problem that we do speak behind or against each other, or past each other rather, that we can't really understand each other's point of views. And by giving students a chance to research the other opinions, the other sides of discussions, I do think it's a good basis for it. Further argument wise, I can't really express it towards the degree where you have fights, especially not in a classroom setting. Normalizing discussions of politics, I do think, goes a long way. Whether it's me semi-drunkenly arguing politics with my dad every single time I meet him, or just a more casual discussion in the teaching lounge. It's
to some extent, I would say a lot of political discussion has been normalized and needs to keep being normalized in both Sweden and Georgia, that when subjects are not one, where you don't discuss subjects, that's really a way for them to get infected. And it might just be the privilege of us having a lot more relaxed political climate currently, but generally repeating the need to discuss every aspect of politics and being political at every turn, I think, normalizes political participation and a view of discussing it. Nati, do you want to share your thoughts? Sure. I agree, definitely. I think we need more settings and practices in the classroom to talk something about more safe at first. But in terms of the fist fighting about politics in Georgia and that we cannot talk about it properly, I think it's because we didn't have enough practice growing up. I think it's because we don't have enough debating culture at schools and talking to each other freely about different topics. And I hear a lot, actually, I just remembered from children a lot that when they say politics is not for us because it's boring, it's something which grown-ups do, and as Oliver shared, normalizing these conversations between children and between different groups at schools when they especially are learning civic education. I think it's one of the points which might help in terms of talking to each other normally. And in Georgia especially, it's a very hard thing to be civil about politics in general, because simply, to put it simply, I think we didn't have enough practice growing up, not even regarding the safe topics, not just about the politics, but debating and researching different topics and understanding where someone is coming from, putting yourself in someone else's shoes, right? I think these are skills and they should be practiced more, especially in the frames of civic education. Thank you, Natalie, for sharing your thoughts, and thank you, Oliver. So, as I already mentioned, I also have one question about social media and online discourses. So, how that is the platform where people usually get involved in this political discussions, because it's very funny, but usually all this government offices usually share some stuff, and of course we don't like it, and people start writing some comments, some really bad comments about it, and where they end up, in the blocked list of the page. So and it is really important, how can we how do we think civics education needs to be adapted to the changing landscape of how young people engage in politics online? Do you, have any experience with that? Yes, generally, if we start just from the general point of social media, it's the gun that fires into the brain of a functioning democracy every chance it gets. Fundamentally, it's, if we take, for example, Facebook, they have 90% of Facebook's users live outside of the States, yet 87% of their funding is based in limiting speech in the US and Canada and moderating it there. Fundamentally, it's hard to have it at the same time as a functioning democracy. We can't look at reaction to COVID or the American election or the general situation currently in Georgia. The fact that we can have two people of distinctly different opinions about not just politics or economics, but reality. It's something I do think a lot of teachers need to understand a lot heavier. And that's at least currently a perk for me, at least, that I'm 27, I grew up on social media. But the older you are, especially for all of us, as time moves on, I won't be on TikTok or whatever the next thing is.
And what scares me so much about aspects of social media, and especially teachers not understanding it or parents not understanding, it's people like, for example, let's take Andrew Tate or someone else. Cult leaders, grifters, and bad actors are almost always at the forefront of new technology. Not because they know stuff that other people don't, but because the bad ones get filtered out. And eventually there's always someone bright enough to find a niche and fuck up the entire British education society due to a pimp moving to Romania and committing horrible crimes. We need teaching, but to some extent I think we need limits on freedoms of social media, not of expressions obviously, but limitation on the social media platforms, or at least the companies. But more importantly, we need to teach both the teachers but also the general public about how social media works. The fact that credibly we can discuss Facebook being part in 3 genocides and 2 ethnic cleansings of the Rohingya genocide, the Tigray genocides, ethnic cleansings in Kashmir. The fact that these are basic subjects, the fact that these are the truths, is something we really need to understand and discuss more. And furthermore, for example, if we just use Facebook's own algorithms, the fact that they know that they make women 15 to 25 so suicidal to an extremely large degree, not teaching that, not understanding how, for example, Instagram makes more people more depressed, or how Facebook can tell when someone's deleted a selfie and thus pushes more beauty ads. That's not just dangerous to the fabrics of our democracy, that's dangerous to people. Eating disorders or self-hate, all these things foster on the internet. Same with the alt-right movement. And for just generally understanding, basically teaching how the internet works in the modern age. Something I'm also very impressed in, the book we use in civic education, at least in my school, there's no standardized, but the one we've chosen to use. It's written by a guy in his 60s, maybe late 50s, and he discusses, for example, Gamergate as one aspect of it, and so with Quim. And for me, that's I grew up aware of Gamergate and general politicalization of games journalism mainly being an aspect of hating on women in video game industry. And that he's managed to keep up to date on this enough to write it into a book in 2019, I found very both impressive and important. The fact that those levels of books and those levels of discussions can appear is how we need to handle it. Social media is both an amazing tool to organize and politicalize, but left unchecked, it's the radioactive core that's giving us all cancer and breaking the fundamental aspects of our society. Okay, Nati, do you want to add more? Very good points. I will just add shortly that it's really hard, right, to censor and to filter out the social media and the internet and what children and teenagers watch, right? But I think maybe one of the ways to kind of counter is to increase digital resilience for the civic education, for example, working on media literacy and having different activities and workshops so children can learn, can practice these skills and have tools how to identify what's harmful for them. For example, how to target the propaganda as well, and how can you tell the difference between fake news and real news? It's very important. So maybe because it's impossible to censor, right? We should teach them the skills how to navigate and how to deal with this kind of climate in social media. Thank you, guys. Thank you for sharing and being with me today. It was very insightful to learn about the experiences. I mean, I kind of already knew what was happening in Georgia, but it was definitely very interesting, Oliver, to hear about your experience as well.
Yeah, so one more question, and that's gonna be it. I ask this question to every single guest in my podcast, and the question sounds like, Oliver, if you could change only one thing about education, what would it be? So imagine you have a superpower and you can change only one thing about education. What is going to be? That is a trick one. I've been thinking about it for long since you sent me some of the discussion points, and I guess to some extent more support in all aspects of it. That's a bit of a cop-out, obviously, but pushing more on, for example, smaller classrooms, or maybe not classrooms, but smaller classes, more advisors and help, more knowledgeable and focused teaching. It's the Swedish system is built a lot about having one person being the main person in charge of the subject, and then having all teachers, and through cooperation building on that, and just more time to build on that. Honestly, at least in Sweden, it's from us, it's 15 different pointless meetings to everyone I'm actually enjoying. And if I could dig up the graves of Margaret Thatcher and strangle new public management out of it, I would take that chance in a heartbeat. But since that's not really applicable, just limiting the constant the pointless meetings of it all, the building blocks of fundamentally meaningless stuff that takes up a quarter of my day, which could be allocated to better educating. So, Nati, what would you change? You have a superpower. Many things, especially because we have experience of Georgian education. There's many things to change about that. But first thing I'm thinking about is I would pay more to educators. I think we don't really fully realize how important educators are in today's society, especially in a society like Georgia, well, everywhere in the world, but especially today, they can have one of the biggest roles in a child's upbringing, especially when it comes to civic education and when it comes to living in a democratic society where you help to shape a human who will be a democratic citizen and will participate in a democracy. So yeah, I would pay more to educators. That's a very concrete wish, but there's many things I would change for sure. Yeah, I mean, I totally agree with you, and I think that would be some kind of motivation for them. But sometimes, I mean, I'm somewhere in the middle. Like, if you want to be an educator, money should not really be your first motivation, because I mean, there are teachers whose I mean, I'm not really arguing or anything, but no, I agree. Actually, it shouldn't be the first motivation. Yes. Yeah, but I honestly think that it's a very good thing, that it's a thing of appreciation. That's it, for the work they do for society, because we all agree that every society's fundamentals come from education, and what they are taught and how they are taught. So I guess, yeah, they should be appreciated. We used to, during a 10-year period in the 60s, I believe it was, we tied the salary of all our members of parliament to the salary of the average teacher, which I'm not sure it fixed neither politics nor teaching, but that might be something I want to bring back a bit, because it goes 12 teachers on every member of parliament nowadays, and I think it would change both a bit, honestly. Well, thank you guys for joining me. It was very nice discussion, and yeah, I really hope that we will have some more time to talk more about this and share more experiences. But yeah, today that was it.
Thank you, Oliver. Thank you, Natia. And yeah, I hope one day all of us would have this superpower, and we could actually. I mean, we don't really need a superpower to change to start change, but yeah, sometimes we need a bigger push than other days. So yeah, thank you, guys. Thank you. Thank you. It's been a pleasure. განაგრძოთ კითხვების დასმა, სწავლა და ზრდა. ეს იყო ლიზა. შევხვდებით შემდეგ ეპიზოდში.